ყველა მშვიდობისა, დღეს 6 ივნისია, სამშაბათი, თქვენ ერთულონების დილას უყურებთ გეგინებს იწვერიძესთან და ელისაბედ აბულაძესთან ერთად ყველას მშვიდობიან წარმატებულ ბედნიერ დღეს გისურვებთ და რა თქმა უნდა შევეცდებით. ჩვენ სტუმრებთან ერთად, ჩვენ შემოქმედები ჯგუფთან ერთად საინტერესო წარმართოთ დღევანდელი გადაცემა. დილას მშვიდობისა, მომდევნო საათნახევარს თქვენთან ერთად გავატარებთ წინ საინტერესო გადაცემა გეოდებათ. ანონსის სახით ცოტა მოგვიანებით გადაცნობთ თუ ვინ იქნებიან ჩვენი სტუდიის სტუმრები და რა თემებზე ვისაუბრებთ მათთან ერთად. ნახოთ პირველ რიგში საეკლესიო კალენდარი და გავიგოთ ვის იხსენიებს დღეს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია. ექვსი ივნისს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს ღირს სვიმეონ მესვეტეს, წმინდა მოწამეებს მელეტის რატილაც, სტეფანეს, იოანეს, სერაპიონ ეგვიპტელს, კალენიკე მოგყოფილს, თეოდორეს, ფავსტოს და სხვებს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. ყველას გიოცავთ დღევანდელი წმინდანების ხსენების დღეს და რაც შეეხება გადაცემის ანონს, ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი საბა ჭიკაიძე შემოგვიერთება სტუდიაში. მოძღვართან ერთად ვისაუბრებთ ლოცვის შესახებ. დღეს ასევე გვესტუმრება ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის დირექტორის მოადგილე ბატონი გიორგი გაბუნია. ჩვენ ვისაუბრებთ ცენტრის სალოდბარო სკოლების გაცვლითი პროგრამების შესახებ. დღეს ლეგენდარული რეზო გაბრიაძის დაბადების დღეა, რეჟისორი 97 წლის გახდებოდა. გადაცემის მსვლელობისას ვნახავთ ვიდეო კოლაჟს. შემოქმედებითი მეწარმოება დღევანდელ მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე პერსპექტიულ და განვითარების უდიდესი პოტენციალის მქონე მიმართულებად მიიჩნევა. დღეს ვისაუბრებთ პროექტის ფიროსმანიას შესახებ, რომლის ინსპირაცია გახდა ნიკო ფიროსმანის შემოქმედებაზე დაფუძნებული პროექტი, რაც ძალიან მასშტაბურია, მრავალ მიმართულებას მოიცავს და მთავარი ხაზი არის ნიკო ფიროსმანის შემოქმედების პოზიციონირებისათვის ხელშეწყობა ეროვნულ და საერთაშორისო დონეზე. აი ამ თემასთან დაკავშირებით გვექნება დღეს საუბარი. საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ორგანიზებით გამართული საღამოები, რომელიც უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის საიუბილეო თარიღებს ეძღვნება, გრძელდება. საღამო ამჯერად მარაბდის გმირებსა და ცხრაძმა ხერხეულიძის თემას მიეძღვნა. გადაცემის მსვლელობისას წარმოგიდგენთ სიუჟეტს. და ასევე დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები იქნებიან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტური კაპელის ხელმძღვანელი ლაშა მიროტაძე და მარიამ გოლიაძე, კაპელის ერთ-ერთი წევრი. კაპელამ ძალიან მასშტაბურ საერთაშორისო კონკურსზე, საგუნდო ფესტივალზე გრან-პრი მოიპოვა. ასევე ლაშა მიროტაძე გახდა საუკეთესო დირიჟორი, დასახელდა საუკეთესო დირიჟორად და სწორედ ამ თემებზე გვექნება საუბარი ჩვენ სტუმრებთან ერთად. საინტერესო გადაცემა გელოდება დღეს, აუცილებლად დარჩით ჩვენთან ერთად. ნახოთ ამინდის პროგნოზი, გავიგოთ როგორი ამინდი გელოდება დღეს საქართველოში და მოძღვართან ერთად დაგიმდებით სტუდიაში. დროებით. Thank you.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას, ვინ ჩემო გვერდით და გვიყურებთ. სტუდიაში უკვე პირველი სტუმარი, რომელსაც დღეს გეგი წარმოგიდგენთ. ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური გეგანოზის საბა ჭიკაიძე გახლავთ ჩვენი სტუდიის სტუმარი. დილომშვიდობისა მამა საბა. დილომშვიდობა. დიდი მადლობა გადასაღებში მოგზენებისთვის. თქვენ მადლობა მოწვევისთვის, გაიხარეთ. ლოცვის შესახებ უნდა ვისაუბროთ დღეს. რამდენად მნიშვნელოვანია ლოცვა ადამიანისთვის ამ კითხვით დავიწყოთ ჩვენი საუბარი და რა ძალა აქვს ზოგადად ლოცვას, რატომ არის ასეთი აუცილებელი, რომ ადამიანმა ხშირად მოახერხოს და ილოცოს? საინტერესო შეკითხვაა. ლოცვა ალბათ ყველაზე არსებითი და ყველაზე მთავარი რამ არის, რაც არის საერთოდ სარწმუნოებრივ ცხოვრებაში. რა არის ლოცვა? ლოცვა ეს არის უფალთან ურთიერთობის ფორმა და საშუალება, საუბარი ღმერთთან, მოდი ესე დავარქვათ, ხო? ჩვენ ლოცულობთ, საუბრობთ ღმერთთან და ვეურთიერთებით მას. მოდი ჯერ ესე ოფიციალური ნაწილი განვიხილოთ, ასე ვთქვათ, ლოცვის და მერე ვეკითხვით ჩემს მოსაზრებას, აი ყველაზე მთავარ ლოცვასთან დაკავშირებით, რაც მივიჩნე მე უმთავრეს ლოცვად. არა მარტო მე, რა თქმა უნდა, ზოგადად ესე მიიჩნევდნენ წმინდა მამები და ესე არის საერთოდ. ზოგადად ლოცვა იყოფა რამოდენიმე სახეობად, ასე ვთქვათ, რა ეს არის სადიდებელი ლოცვა, როდესაც ჩვენ ღმერთს ვადიდებთ. ყველაფერი იმის გამო, რაც ხდება, აი ალბათ ვიცით ყველა მხოლოდ ფსალმუნი დავეწინასწარმეტყველის აქებდით უფალს, ხო? სადაც არის ყველაფერი, ყველა სულგმული და ყველაფერი, რაც კი შექმნილია ღვთისაგან, ყველაფერი ღმერთს აქებს და ადიდებს. ეს არის სამადლობელი ლოცვა, როდესაც ჩვენ უფალს ვმადლობთ ყველაფრისათვის, რაც ხდება ჩვენ ცხოვრებაში. ესე ძალიან არსებითია, იმიტომ რომ მადლიერება, ამაზე ჩვენ თქვენს ეთერშიც ვისაუბრია და არაერთხელ მე კონკრეტულად ყოველთვის ხას ვუსვამ მადლიერების მომენტს, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეუძლებელია, რომ მადლიერება არ ქონდეს ადამიანს და ის თვალებში სწორად იყურებოდეს. გამურიცხულია. არ არსებობს მაგის ვარიანტი. და მადლიერება განსაზღვრავს ადამიანის ბედნიერებას, ადამიანის სწორი ცხოვრების წესს, როცა ადამიანი მადლიერია ხვთვის. ანუ ნახეთ, მადლიერი ადამიანი არის მხოლოდ ის ადამიანი, მადლიერება ძალუც მხოლოდ იმ ადამიანს, რომელსაც შეუძლია ღმერთის გადმოსახედიდან გამოიხედოს და შეხედოს თავის ცხოვრებას უპირველეს ყოვლისა, მის ცხოვრებაში მიმდინარე მოვლენებს და საერთოდ ზოგადად სამყაროში მიმდინარე მოვლენებს ღმერთის გადმოსახედიდან. აი მხოლოდ და მხოლოდ ესეთი ადამიანი არის მადლიერი, იმიტომ რომ ის ხედავს, რომ ღმერთის განგებულება საყოველთაოდ ყველა ადამიანისთვის სასიკეთოა. არა მხოლოდ ადამიანისთვის, ყველა ქმნილებისთვის, რაც კი უფალ შეუქმნია, იმიტომ რომ ღმერთი ესეთია. ღმერთი არის სრული სიკეთე და სრული სიყვარული და ის თავის განგებულებას მხოლოდ და მხოლოდ სასიკეთო წარმართავს. იაზრებს რა ამ ყველაფერს ადამიანი და განსაკუთრებულად იმ ყველაფერსაც ხდება მის ცხოვრებაში. მადლიერებით არის სავსე მისი გული და ღმერთს უძღვნის მადლობას. უძღვნის მადლობას არა მხოლოდ იმ სიკეთისთვის, რასაც ის ღებულობს ამ ქვეყანაზე და იმ სიხარულისთვის, არამედ იმ განსაცდელებისთვის, იმ ტკივილებისთვის, იმ პრობლემებისთვის, რომელიც ეშვება უფლის განგებით მის ცხოვრებაში, იმიტომ რომ ის იაზრებს და ხვდება, რომ ეს ყველაფერი მისთვის საკურნებელია, აუცილებელია, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. მე არაერთხელ მითქვას და თქვენ ეთერშიც მინდა ვთქვა, რომ პირადად მე თუ კი რამე მისწავლია, თუ კი რამე გამიგია, თუ კი დღეს ვინმეს რამე მოწონს შემში, როგორც ადამიანში, როგორც სასულიერო პირში, მთელი პასუხისგებლობით მინდა რომ განვაცხადო, რომ აბსოლუტურად ყველაფერი ტკივილებში და განსაცდელებში ვაქვს ნასწავლი. აბსოლუტურად ყველაფერი, უკლებლივ. და ზოგადად ჩემი დაკვირვებიდან გამომდინარე, მე დალხენილ ცხოვრებაში სულიერად გაზრდილი ადამიანი არ მინახავს. დიახ, მამასაბა, აი ჩვენი ლოცვაც უფრო გულწრფელი და გულმხურვალი არის განსაცდელის დროს, როდესაც უფალზე ევედრებით, რომ ეს განსაცდელი გადაგვალახინოს. როდესაც სამადლობელის ჯერი დგება და ჩვენ მადლობა უნდა შევწიროთ იმ თხოვნისთვის, რაც შეგვისრულა უფალმა, აქ აღარ არის ხოლმე ჩვენი ლოცვა იმდენად გულმხურვალე, სამწუხაროდ ხან გვავიწყდება კიდეც, რომ ეს სამადლობელი არის აუცილებელი. აი ამაზეც რომ გაამახვილოთ ყურადღება, რას ნიშნავს ჩვენი მადლიერება უფლის მიმართ, როგორ გამოიხატება ეს? კაი შეკითხვა, მე ვაპირებდი რა თქმა უნდა ამის თქმას და კარგად ჩამერთდი. უბრალოდ ჯერ ცალ-ცალკე ჩამონათვალს ვაკეთებდი და მე მინდა აუცილებლად მაგაზეს გავამოხვილო ყურადღება, რა თქმა უნდა.
თქვენ ნებართვით უბრალოდ დავასრულებდით ჩამონათვალს შეიძლება და მე რა ხა ვისაუბრეთ მაგ ყოლაფერთან დაკავშირებით. კიდევ ერთი ეს არის სახე ლოცვისა საведრებელი. საведრებელი ლოცვა მოიცავს თავისთავში ორ შინარს. ჩვენ ვევედრებით უფალს რაღაცა ჩვენი აქვეყნიური კეთილდღეობისთვის, სათხოვარისთვის, ჩვენი ოჯახისთვის, ჩვენი შვილებისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი მოძღვრისთვის, ჩვენი საყვარელი ადამიანებისთვის, ჩვენი პატრიარქისთვის, ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც ჩვენ გვიყვარს უფალს ვევედრებით და ასევე ვევედრებით უფალს ცოდვების მოტევებას. ესეც უმნიშვნელოვანესი ნაწილი გახლავთ ლოცვისა, იმიტომ რომ ჩვენ ვიაზრებთ რა იმას, რომ ღმერთი ამხოლოდ და ამხოლოდ ის, ვისაც შეუძლია რომ ჩვენ მოგვიტევოს და გვაპატიოს ჩვენს მიერ ჩადენილი უშულოებები და ცოდვები, ჩვენ ღმერთს ვთხოვთ შეწევნას და პატიებას იმ ჩვენი ცოდვებისას. ესეც მიუთითებს ადამიანის სწორ სულიერ ხედვაზე იმაზე, რომ ის გრძნობს და განიცდის თავის დაცემულობას, თავის ცოდვებს, უფლის წინაშე და უფალს ევედრება, რომ ღმერთმა შეუნდოს და აპატიოს. ეხლა რაც შეიძლება თქვენ შეკითხოს, ელისაბედა. რა საკვირველია, ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი, რომ როდესაც ადამიანს უჭირს, მე მინახავს ისეთი ადამიანებს, რომლებიც იბრალებენ, რომ ურწმუნოები არიან და ათეისტები არიან. ჯერ კიდე სკოლიდან მოყოლებული მახსოვს მე ესეთი ადამიანები. და რაღაც მოხდა რა ისეთ სიტუაციები, უფლის განგებით, რა თქმა უნდა, ესეც. რო რაღაცა მოხოდრილოთ, რაღაცა გასაჭირში ერთად რა და მე ძალიან მაგალითად მახსოვს ერთხელ მე და ჩემს მეგობრებს როგორ გამოგვეკიდნენ ძაღლები. ხო და საკმაოდ ისეთი ავი ძაღლები იყვნენ რა და შეგვეშინა მე შემეშინდა. მიუხედავად იმისა რომ ძაღლებთან მეგობრობა აღიარებ რომ შემეშინდა. იმიტომ რომ ძალიან გააუებულები მოგდოდნენ და ნუ ჩვენ ახლა ქუსლებს ვირტყავდით კეფაზე ისე გავრბოდით რა და აი ეს ერთ-ერთი ჩემი მეგობარი კარგად მახსოვს რა რომელიც ვითომ ამკიცებდა რომ ერთი არ არსებობს, რომ როგორ გაიძახოდა ხმამალა ერთო მიშველი უნდა გინახათ, ხო და მე ძალიან ბევრი მინახავს ესეთი რა. კი, ხშირია ასე შეხვები უნდა. კი, რომ აი გაჭირვების დროს ადამიანს ღმერთი არ ახსენდება და ზოგადად გაჭირვების დროს არამხოლოდ ადამიანი, რაც პირადად კონკრეტული ადამიანის შემთხვევაში ხდება, იგივე ხდება ერის ერთთან მიმართებაში, იმიტომ რომ ერი ხო ცოცხალი ორგანიზმია. კი. ამ ადამიანებისგან შედგება და ისიც მის მასას გული აქვს, ისიც ფეთქავს, ცოცხალია ერი. ამიტომ აი როგორც კონკრეტული ადამიანის მიმართ მოქმედებს საღვთო განგებულება მის გადასარჩენად, ესე ხდება ზუსტად ერის მიმართაც და აი აქვე მინდა ჩაურთო და ვთქვა რომ ათასი მადლობა უფალს იმ შეჭირვებისთვის, რაც ჩვენს ქვეყანას გააჩნია. იმიტომ რომ შეუძლებელია რომ ჩვენ ახლა დალხენილად ცხოვრობდე და დავარცხნილი ქვეყანა გქონდეს და ჩვენ ღმერთი გვახსოვდეს რა. მენდეთ რა დამიჯერეთ რომ ესე, ამიტომ რომ მოძღვარი გახლავართ უამრავ აღსარებას ვისმენ და კარგად ვიცნობ ადამიანებს რა. ასე თუ ისე. და ვიცი რომ ეს ნამდვილად ასეა და შეგიძლია გადახედოთ ახლა დავარცხნილ ქვეყნებს და გადახედოთ მათ ზნეობრივ მდგომარეობას და ადვილად მიხვდებით რომ რასაც ვამბობ ეს ნამდვილად ასეა და ეს ღმერთის წყალობა, ეს შეჭირება რა ჩვენ გვაქვს, მუდმივად ღმერთის ზრუნავს ჩვენზე. უფალი არ ხტოვებს, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი არ ხტოვებს, ჩვენ სხვა მომავალი გვაქვს, კეთილი ხალხო. ჩვენ ვიღაცებს, სკეპტიკოსებს ეს ჯერა თუ არ ჯერა და ჩვენ რაღაცა ცრუ მესიანებს გვაბრალებენ თუ არ გვაბრალებენ, ეს ყველაფერი ასეა, ეს ასე მოხდება. საქართველოს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის უხვედრი ქვეყანა, უფლის კვართის ქვეყანა, ღვთისმშობლის კვართის ქვეყანა. ელია წინასწარმეტყველის ხალენის ქვეყანა, 100,000 მოწამის ქვეყანა. შეუძლებელია რომ ჩვენს ქვეყანას არ ქონდეს განსხვავებული მომო, მით უმეტეს რომ ეს ყველაფერი ნაწინასწარმეტყველები. ეს ასეც მოხდება. და ერთ-ერთი ისტორიკოსი ამბობს, ეხა პატარა გადახოვოსები გამომდის, მაგრამ საჭირო. და ძალიან ისე აქტიურად ტრიალებს ეხა მისი სიტყვები სოციალურ ქსელში, რომ საქართველოს ისტორიის გაცნობა სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ ადამიანი ღმერთის არსებობაში დარწმუნდესო, შეუძლებელიაო. არანაირ კანონებს არ ემორჩილება ის ფაქტიო, რომ დღეს საქართველოს არსებობს როგორც ქვეყანა, როცა გადაშენდნენ უზარმაზარი იმპერიები და ყოველწმინდა ღვთისმშობლის ფარველობა, უფლის ფარველობა, ჩვენი იმზეციური საქართველოს ფარველობა, ეს ყველაფერი. და ეს ასეც იქნება, რაც დრო გავა, უფრო და უფრო გაძლიერდება სულიერად საქართველო და უფრო გამტკიცდება და როგორც არის ნაწინასწარმეტყველები მამის მიერ, საქართველოში მოხდება მიგრაცია ჯანსაღი ნაწილისა, ვინც არიან დღეს მსოფლიოში, რომ გადარჩნენ, ვინც სულიერად სწორად აზროვნებს.
აქედან გამომდინარე, ღმერთის განგებულება მოქმედებს გადამრჩენელად ქვეყანაზეც, რომ მოდის რაღაც პატარ-პატარა შეჭიროებები, რატომ? Რომ ადამიანს მუდამ მახსოვდეს ღმერთი. ჩვენს ქვეყანასაც მუდამ მახსოვდეს ღმერთი და ეს ნამდვილად ასე, იმიტომ რომ გასაჭირში გვახსენდება ჩვენ უფალი. დიახ. და უაღრესად მნიშვნელოვანია ის, რაც ბრძანეთ თქვენ ელისაბედ, რომ ნამდვილად ასეა, რომ ადამიანი ფასობს მაშინ, როდესაც გადაივლის ის განსასწრები და გაჭირება და კვლავ ახსოვს მას უფალი და მადლიერებით არის უკვე სავსე მისი გული და მადლიერების ნიშნად უკვე ვეღარ წდება ღმერთს და ძალიან ცუდია და დამანგრეველი ადამიანისთვის, როდესაც მას ღმერთი ავიწყდება დალხენილ ცხოვრებაში. მისთვის არის ეს ცუდი, თორე განა ღმერთს აკლდება ამით რამე. მისთვის არის ცუდი, იმიტომ რომ ის წდება უფალს. ანუ ის გამომყენებლური დამოკიდებულებით არის ღმერთთან მიმართებაში რა, ამაზეც არაერთხელ გვისაუბრია ხოლმე და ჩემი საყვარელი თემაა ესეც, რომ ერთი წმინდა მამა ამბობს ძალიან ისე მოსწრებულად და ლამაზად, რომ დღევანდელი მორწმუნეების უმრავლესობის უბედურებაო ის გახლავთო, რომ ჩვენთვისო დღესო ქრისტე მიზანი კი აღარ არის, არამედ საშუალება გახდაო. აი ეს პირდაპირ ცხადყოფს იმას, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ. ანუ ეს რას ნიშნავს, თქვათ, აი რაღაც სურვილების ასრულებასთან არის დაკავშირებული რაღაცა. სურვილების ასრულების ინსტრუმენტია ჩვენთვის ქრისტე, რომ აი ჩვენ რაღაცა ამ ქვეყნიური სურვილები გვაქვს, ვიღაცას უნდა რომ შვილები ყავდეს კარგად. ოჯახური კეთილდღეობა, ის რაღაცა და აი ამისთვის ჭირდება ღმერთი. ამისთვის ცხოვრობს ეკლესიურად. ამისთვის ასრულებს იმ წესებს და კანონებს, მარხულობს, ვოლცულობს, ადის ეზიარება. და არა თქვა სულის ხსნისთვის, ხო? აი ნახე ელისაბედ, სულის ხსნა კიდე ცოტა ისეთი ზოგადი რამე, აი სხვა რამეს ვამბობ ახლა. მიზანი ის უნდა იყოს და სწორად მაშინ ცხოვრობს ადამიანი და აი ჩვენი თემა ლოცვარი და სწორად მაშინ ლოცულობს ზუსტად. როდესაც ის ქრისტეს სიყვარულამდე ამაღლდება, აი პავლე მოციქული რო ამოიძახებს სული სიღრმიდან და ამბობს რომ რამ განმაშოროს მე სიყვარულს ამას ქრისტესსაო და ჩამოთვლის მერე გაჭირვებებს, უბედურებებს, სიკვდილს მათ შორის, შეუძლებელია არ არსებობს რაიმე ძალა რამაც შეიძლება მე სიყვარულს გამაშოროს ქრისტეს სიყვარულს. მიზანი უნდა იყოს ჩვენი ქრისტე, აი როგორც ადამიანს შეყვარებული რო ყავს, ვიღაცა რო უყვარს, მისი მიზანი ხო მასთან ერთობა, სიყვარულის თვისება ხო ერთობა, სიყვარული ერთობისკენ ისწრაფის. დიახ. აი ზუსტად ეს უნდა იყოს მიზანი ჩვენი ცხოვრებისა, ჩვენი ეკლესიური ცხოვრება იმას უნდა ემსახურებოდეს, რომ ჩვენ ქრისტეს შევიყვაროთ მთელი არსებით და ის გახდეს ჩვენი მიზანი, მასთან ერთო, მის გარეშე არ უნდა შეგვეძლოს ჩვენ ყოფნა. მის გარეშე სუნთქვა არ უნდა შეგვეძლოს, როგორც შეყვარებული რო ყავს, კიდევ ერთხელ ვიტყვი და მთელი შენი ფიქრები, მთელი შენი არსება, გული, გონება, ყველაფერი მას უკავშირდება, დღეა, ღამეა ის გახსოვს, მასზე ფიქრობს, სულ მასთან ყოფნა გინდა, მისი გახარება გინდა. აი ეს აბედნიერებს შენს მასზე, შენ სულს მასზე ფიქრი. აი ესე უნდა ვიყო ჩვენ ქრისტესთან მიმართებაში, აქამდე უნდა მივიდეთ. ხო და აი მას აკეთებს ზუსტად ის მადლიერება და ადამიანი, რომელიც ხოლმე გაჭირვების დროს არის მორწმუნე, გაჭირვების რწმენას ეძახი მე. ეს ძალიან ხანმოკლეა, ეს არ არის ქმედით. ეს ანგარებიანი დამოკიდებულებაა ღმერთთან, რომ შენ გჭირდება ღმერთი, განა გიყვარს ღმერთი, გჭირდება ღმერთი. დიახ. მოდი აქვე აი ყველაზე უმთავრეს მომენტზე გავამახვილო ყურადღებას, რაც თავიდანვე გითხარით, რა რო აი რა არის არსი ლოცვისა, რასაც მე მინდა რომ შევეხო და ხაზი გავუსვა. ლოცვა არის შემოძვირფასებული სიყვარული. ადამიანის გული აი მე დედებისთვის ხშირად მითქვამს ხოლმე, განსაკუთრებით ისეთი დედებისთვის, რომელთაც რაღაცა შვილის გამო რაღაცა პრობლემები აქვთ, ვიღაცა თამაშობს, ვიღაცა წამალდამოკიდებულია და ასე შემდეგ, ვიღაცა ლუთია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ხშირად მითქვამს ხოლმე, რომ იულცე. და მე მეკითხებიან ხოლმე, აი რა ვიულცო მამო, რა ლოცვები ვიკითხო? რა თქმა უნდა, ხა ჩამოუთვლი ხოლმე თქვათ იქ დაუჯდომელებს ფსალმუნებს, ასე შემდეგ ის, მაგრამ მე ყოველთვის ხას უსვა ხოლმე და ვეუბნები რა, რომ შენი გული მუდამ ლოცულობს შენი შვილისთვის, იმიტომ რომ ის სიყვარული, რომელიც შენს გულშია, აი ეს არის ლოცვა. მოსიყვარულე გული მუდამ ლოცვის მდგომარეობაშია. ლოცვა არ არის მხოლოდ და მხოლოდ ის ფორმალური წაკითხვა რაღაცა ტექსტის დადგომა ხატებთან და რაღაცა სანთლისანთება, ეს არ არის ხო? ესეც ლოცვა, ეს მხოლოდ და მხოლოდ გარეგნული გამოხატულებაა ლოცვისა, მაგრამ ლოცვას თუ არ ახლავს სიყვარული, ის ლოცვა ლოცვად არ იწირება ღვთის წინაშე და საშიში სიტყვები წერია ძალიან ფსალმუნში, რომ ცოდვილსო
ლოცვაოთ, სოდვად შეერაცხა ღვთისწინაშე, ვაი წარმოიდგინეთ, შეიძლება შენ რომ ლოცულობ და გგონია რომ ლოცულობ, სოდვად შეგერაცხოს ეს ღვთისწინაშე, როცა ეს უგულოდ ხდება და უსიყვარულოდ ხდება შენი მხრიდან. და ვინ შენ გიყვარს და ვინ შენს გულს მართლა მთელი არსებით უყვარს, მისთვის შენი გული მუდამ ლოცულობს, ეს სიყვარული ლოცულობს თავისთავად მისთვის. მიუხედავად იმისა, შეიძლება შენ არ იდგე ხატებთან და არ ლოცულობდე, მაგრამ შენი გული მუდამ სავსეა სიყვარული და ლოცვით მის მიმართ. აი სწორედ ლოცვის სწავლა არის ძალიან რთული და აი ეს ლოცვის, აი რაზეც თქვენ საუბრობთ, რთულად მისაღწევი არის ძალიან, იმიტომ რომ აი გონება გვეფანტება, თან ყოველას გამოგვიცდია ჩვენ თავზე ის ბრძოლა, თქვათ, რაც ლოცვასთან არის დაკავშირებული. საუბარია, თქვათ, აი დილის და საღამოს ლოცვებზე, ხო, ერთი შეიძლება 15 წელი წუთი გრძელდებოდეს, მეორე 10, მაგრამ რაღაცნაირად უჭირს ადამიანს ეძნელება, აი რატომ ხდება ასე და როგორ ვისწავლოთ სწორი ლოცვა, აი როგორ მივიდეთ მაგ მდგომარეობამდე. კი ბატონ, მე კიდე ცალკე ასპექტია, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ამასაც ვაფრთხილებ ხოლმე განსაკუთრებით ახალ მოსულებს, როცა ვთქვათ, ჩამოუთვლი ხომ ეკლესიური ცხოვრების რაღაცა ნაწილებს, ვისგან შედგება ეკლესიური ცხოვრება, როცა ვეუბნები, რომ ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი გახლავს სწორედ აი ეს რუტინა, დილა საღამოს ლოცვა მარხვასთან ერთად, ყოველთვის ვეუბნები ხოლმე, რომ წინასწარ იცოდე, რომ მიუხედავად იმისა, რომ აი ესეთ 15-20 წუთი ჭირდება, აუცილებლად ძალიან გაგიჭირდება. ეხლა რატო ხდება ეს ყველაფერი? ბოროტმა ძალამ, რომელიც ჩვენ ძალიან კარგად მოგახსენება, რომ არსებობს სამწუხაროდ და გვებძვის ჩვენ, გადასარევად იცის, რომ როცა ჩვენ ლოცულობთ, ამით ჩვენ უფალს უახლოვდებით, სწავლობთ ღმერთთან ურთიერთობას, მასთან საუბრობს. ამიტომ რა საკვირველია ის ამ ყველაფერში ყველანაირად ცდილობს, რომ ხელი შეგვიშალოს. აქედან გამომდინარე, ხომ ეს უეუნეო ხომ შეიძლება, ხა ტელეფონში იჯდე 2 საათი. დიახ. ამ ფეხზე იდგე და ვერც მიხვდე, რომ უნდა დაჯდე. ისე გაგიქცეს ის დრო, საერთოდ არ სვალი მოგეხუჭება, არც არაფერი. საკმარისი სალოცავად დადგე. მაშინ გაგახსენდება ყველა შენი პრობლემა. მაშინ დაგიწყებს თავით კივილს, მაშინ დაგაწყვენებს თქნარებას, მაშინ ატკიდება სახსრები. ეს თქნარება არის ხოლმე? ხო, ეს თქნარება ძალიან სიმპტომატური. მაგაზე ძალკე ვისაუბრეთ ხო? ეს ყველაფერი გაგეფანტება გონება, აი ყველაფერს აკეთებს ეშმაკი იმისთვის, რომ შენ ვერ მოახდინო კონცენტრირება იმ ლოცვის სიტყვებზე რა. ოღონდაც იმაზე არ დაფიქრდე რა. მაგრამ ყოველთვის ვეუბნები ხოლმე რა, რომ შენ ხარ ქრისტეს მეომარი, შენ ხარ ქრისტეს მხედარი და როგორც ის გებრძვი, შენც ისე უნდა ებრძოლ, არ უნდა დანებდე. და მუნდამ გახსოვდეს, უფალი შენ გვერდზეა და აი ამ შენ ბრძოლას იწირავს და გაძლიერებს და მადლს გაძლევს აუცილებლად, რომ გაუმკლავდე ყველა აი ამ შემოტევას და აი ამ გამოწვევებს რა. თავარია ისევ და ისევ იქ მივდივართ, რომ შენი დამოკიდებულება, შენი მისწრაფება ღვთისკენ, შენი სიყვარული რამდენად ძლიერია. თუ ძლიერია ეს ცეცხლი და ანთია შენს გულში ისე როგორც საჭიროა, აუცილებლად ხვალ იქნება თუ ზეგ იქნება, არ დანებდები შენ ამას და ბოლო-ბოლო მიხვალ იმ რაღაცა გააზრებულ ლოცვამდე რა. მაგრამ რთულია კიდევ ერთხელ ვეძახი. ლოცვამდე მისვლაც პრობლემა ხო სამწუხაროდ ადამიანებისთვის, მამასაბა. ხშირად ვსაუბრობთ იმ პრობლემაზე, რომ ადამიანები ხშირად საუბრობთ და ვამბობთ, რომ ვერ ვახერხებთ ტაძარში მისვლას დროის უქონლობის გამო. ლოცვამდე მისვლას ვერ ვახერხებ. აი ეს რამდენად სწორი დამოკიდებულება და რა უნდა გააკეთოს ადამიანმა იმისთვის, რომ რამოდენიმე წუთი დაუთმოს ლოცვას, ხომ? არც ისე დიდი პრობლემაა ჩემი აზრით ამაში. თუმცა მაინც ეჭეხებით ამ პრობლემას ცხოვრებისეულ. დიდი პრობლემაა, გეგი, დიდი პრობლემაა. ეს არ არის პატარა პრობლემა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ იცის რა ბოროტმა ძალამ, რომ შენ ამით სულიერა წინწახოლა გაიზრდები, ზუსტად ყველანაირ დაბრკოლებას დაგახვედრებს, ოღონდ ლოცვამდე არ მეხვიდე. კიდევ ერთხელ ამ შეიძლება ფილმებს უყურო, რაღაცეები აკეთო, მაგრამ იქ ხელი არ შეგეშლება, მაგრამ ოღონდ არ ილოცო, ოღონდ შენ არ განმარტოვდე შენს გულში უფალთან და იქ არ მოახდინო კონცენტრირება შენ საკუთარ თავში და რაც გინდა ისაკეთე, გაერთე ინერვიულე, რაც გინდა აკეთე, იკითხე, ოღონდ ლოცვამდე არ მეხვიდე, იმიტომ რომ დაბრკოლებებს გიქმნის ბოროტი ძალა. რაც შეეხება იმას, რომ აი დრო არა მაქვს, ეს ისეთი ამ შემშნელოვანი თემა. დრო დამოკიდებულია შენს პრიორიტეტებზე. აი ინდივიდუალურად ყველა ადამიანი თვითონ საზღურავს ისთვის რა არის, ხო, ისთვის კონდეს დრო და ისთვის არ კონდეს დრო, იმიტომ რომ რაც ადამიანისთვის ყველაზე ღირებულია და პრიორიტეტულია, იმისთვის დრო აქვს ყოველთვის დამერწმუნეთ, რა, აი დააკვირდეთ, თქვენ თუ ახალი დაკვირობი ხართ, ნებისმიერ ადამიანს, ლოც ლოთობისთვის, მოთამაშის თამაშისთვის, მეუჯახეს უჯახისთვის,
ფინანსის პრობლემისთვის და ყველა აი არ არსებობს რაც ადამიანისთვის პიროვნულად, მისთვის ინდივიდუალურად პირველ ხარისხოვანია და პრიორიტეტულია. იმისთვის დრო აქვს ყოველთვის. შეიძლება არ იყოს დრო იმისთვის, რაც მეორე ხარისხოვანია, მესამე ხარისხოვანი ვერ გამონახოს დრო. და არის საერთოდ რაღაც თემები, რაც საერთოდ მისღირებულ სისტემაში არ წერია. იმისთვის რა თქმა უნდა არ აქვს დრო, მაგრამ რაც მისთვის არსებითია, იმისთვის რო ყოველთვის აქვს. ამიტომ ჩვენ თუ გვინდა რომ ღმერთისთვის, ჩვენი სულისთვის და ლოცვისთვის დრო გქონდეს, ჯერ უპირველეს ყოვლისა ჩვენს ღირებულებებს უნდა გადავხედოთ და უნდა გავიაზროთ და მივხვდეთ რომ შეუძლებელია ჩვენს ხოვრებაში ღმერთზე უფრო მნიშვნელოვანი ვინმე ან რამე არსებობდეს და მასთან ურთიერთობაზე უფრო მნიშვნელოვანი და მასთან ურთიერთობის ფორმაა სწორი ჩვენი ლოცვა. დიახ, რა მდგომარეობაში ვარდება ადამიანი მამასაბა, როდესაც არ ლოცულობს, ან ულოცველობას რა მდგომარეობამდე მიყავს? აი ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე ესეთ სიტყვებს, სულის გამოფიტვა. საინტერესო შეკითხვა. ეს სულის გამოფიტვა, რომ გაგვიმართოთ. მოგწონს თქვენი შეკითხვები. ნადლობა. ძალიან კარგი. ჩვენ მოგწონს თქვენი საუბარი, თქვენი პასუხები და ჩვენს მაყურებელს. გაიხარეთ. ადამიანის სული, რომელიც არ ლოცულობს, იფიტება. ლოცვა ადამიანის სულისათვის საკვებია. ლოცვა სუნთქვა ადამიანის სულისათვის. აი ნახეთ, ისიხასტო პრაქტიკაში არის ესეთი რამეც, რომ აი იესოს ლოცვას სუნთქვა საყოლებენ. და რისთვის აკეთებენ ამას, იცით რომ ადამიანის ყოველ ჩასუნთქვა, ამოსუნთქვას ლოცვა მოსდევდეს და გაიაზროს ადამიანმა რომ ლოცვა არის მისთვის მაცოცხლე. აი ნახეთ, რატომ სუნთქვა? იმიტომ რომ სუნთქვის გარეშე ადამიანი ხო ვერ ცოცხლობს. დიახ. შეუძლებელია ხო? აი ადამიანი უნდა მიხვდეს რომ აი ესეთივე ყოლა დაუცილებელი და იმ ფიზიკურ ჰაერზე გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია მისთვის ლოცვა. ანუ რაც გითხარით ახლა ლოცვასთან დაკავშირებით, ვისაუბრეთ უკვე რა არის შინაარსობრივად ხო? აი შენი ურთიერთობა უფალთან, შენი ცოცხალი განცდა ღმერთისა, შენთვის ჯვარცმული ქრისტესთან, შენი ურთიერთობა, შენი პირადი კონტაქტი, გააზრება იმისა, რომ პირადად შენთვის ეცვა ქრისტე ჯვარს. განაკაცობრიობისთვის, ჩვენ როდესაც ზოგადად საუბრობთ ხოლმე, რა თქმა უნდა, კაცობრიობისთვის, მაგრამ შენი გადარჩენა იქიდან იწყება, როცა შენ გაიაზრებ, რომ პირადად შენთვის გაეკრა ქრისტე ჯვარზე. კაცობრიობის შემოქმედი, სამყაროს შემოქმედი, ყოვლადწმინდა სამების მეორე წევრი იპოსტასი შენი გულისათვის განკაცდა და თავი გაწირა, სისხლი დაღვარა, ჯოჯოხეთამდე ჩამოყვა, იქიდან ამოგიყვანა, სასופველის კარი გაგიხსნა, მამასთან აღამაღლა შენი დაცემული ბუნება, რომელიც აღადგინა, უმკურნალა, განაახლა. განაშეილება ესეთ ღმერთის მიმართ არ ქონდეს მადლიერება და სიყვარული, განაშეილება ესეთ ღმერთთან არ გინდოდეს მუდამ ურთიერთობა და ეს არის სწორედ ლოცვა, როცა შენ აი ყველაფერს იაზრებ და შენი გული ცოცხლდება უკვე აი ამ ლოცვით და შენ უკვე აღარ შეგიძლია ცხოვრება ქრისტეს გარეშე. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემო ძირფასებო. აი ეკლესიური ცხოვრების არსი იმაში მდგომარეობს, კიდევ ერთხელ ვიტყვი, გამეორდები, რომ მიზანი უნდა იყოს ის, რომ შენ ქრისტეს გარეშე სიცოცხლე აღარ შეგეძლოს. განა ის, რომ შენ სულის ხონება გვინდა, რა ჩვენ რო ტრაფარეტულად საუბრობთ ხოლმე, გადარჩენა მინდა, ცხონება მინდა, ეს საჭმელებს სასმელია ვერ გაიგებს, კაცი რო შეეკითხო მოწმულებს. აი არსი სწორედ ამაში მდგომარეობს. აი ამ გადარჩენის და სულის ხონების არსი ზუსტად ეს არის და ეკლესიური ცხოვრების არსი, რომ შენ ქრისტე მთელი არსებით შეგიყვარდეს და ცოცხალი ურთიერთობა გაგიჩნდეს მასთან და ყოველ შენს ლოცვას, ყოველ შენ ამოსუნთქვას მოყვებოდეს შეგრძნება, ცოცხალი შეგრძნება ქრისტესთან ურთიერთობის. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მაშინ ლოცულობ შენ სწორად, როცა შენი მიზანი ეს არის, შენი ლოცვისაც და შენი ეკლესიური ცხოვრებისაც. და ვიდრე ამ მდგომარეობას მივაღწევთ, თქვათ, მანამდე ალბათ რაღაც იძულებად საკუთარი თავის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თუნდაც აუცილებლად რუტინული ლოცვები, რასაც უწოდებთ, რაც აუცილებელია, დილის და საღამოს ლოცვები და სხვა ლოცვები, თუნდაც გონება გაფანტულობით, მაგრამ მაინც წავიკითხოთ, ხო? და კარგად მეხმარებით. ნამდვილად ასეა, ნამდვილად ასეა. ვაი რო არ გამომჩენოდა რაღაცები, ხე გული დამწყდებოდა, ეხლა ეგ მომენტი რომ გამომჩენო. ნამდვილად ასეა, ამასაც ულეუბნები ხოლმე, რა რომ დაგეზარება, მაგრამ აუცილებლად ილოცე. აი მამო აზრია აქვს, ეგრე გონება გაფანტულა წაკითხვას აქვს. იმიტომ რომ შენ ჯერ ერთი ღმერთი გიწირავს იმას, რომ შენ იმას აკეთებ, რაც იცი რომ საჭიროა და აუცილებელია და უფლის სიყვარულის გამო ამას აკეთებ. და მეორეც,
ეს უკვე მე შენი გამოცდილება ამით შენ ბრძოლას და გამარჯვებას სწავლობ საკუთარ დაცემულ ბუნებასთან და იმ ორ ძალასთან. ამიტომ საკუთარი თავის იძულების გარეშე ამას უფალიც ამბობს. შეუძლებელია სასופეულის მოპოვება. საკუთარ თავს უნდა გადაახტე, იმ შენ დაცემულ ბუნებას უნდა გადაახტე, უნდა აჯობო და უნდა აიძულო ზუსტადაც რომ იძულებით მიიღწევა სულის ხონება და სასופეულია, ასე რომ ყოვლად აუცილებელი. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენ კიდევ. დაგემშვიდობებით წარმატებებს. ძეროხსენებ მაყურებელს, ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო ვაგეში მდებარე წმინდა ანდრია პილოცოდებულის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი საბა ჭიკაიცი. ვაგრძელებთ გადაცემას 9 საათია, ერთად მოვისმინოთ 7 გზის ლოცვა და დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. სათაშინა წმინდა იყავნ სახელი შენი მოведინ სუფევა შენი იყავნ ნება შენი ვითარცა ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეთ ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენნი ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არს სუფევა ძალი და დიდება მამისა დაძისა და წმინდისა სულისა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოება ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოება ჩემი მე უწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ ხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლდე სიტყვათაგან შენთა და ძლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემო რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე მასხურო მე უსუბითა და განწმინდე მე განბანო მე და უფროს თოვლისა განსპედაკნე მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი გარემ მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოება იმ ჩემნი ახოცე გული წმინდა დაბადე ჩემთან აღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან მომეც მე სიხარული მასხოვარებისა შენისა და სული თამთავრობისა და დამამტკიცე მე ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო იხარებდე სენა ჩემი სიმართლესა შენსა უფალო ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა რამე თუ უკეთ თუმცა გენება მსხერპლი შემცა მეტირა არამედ საკვერთხი არ აქთნდეს მსხერპლი ღმრთისა არს სული შემოსრული გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთთან არა შეურაცხოს კეთილი უყა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი მაშინ გთდეს მსხერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია,
Алилуйя, Алилуйя, Дидеба шен да хмерто. Алилуйя, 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 Дидеба шен да хмерто. Алилуйя, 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 Дидеба шен да хмерто чоно Дидеба шен да. Ღვთის მშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. Упало дидеба шен да гадарчине да гамтлиане сакартвело. Упало дидеба шен да гадарчине да гамтлиане сакартвело. Დავრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას, ვინც შემოგვიერთდით და გვიყურებთ, ვაგრძელებთ გადაცემას ძალიან საინტერესო თემით. შემოქმედებითი მეწარმოება დღევანდელ მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე პერსპექტიულ და განვითარების უდიდესი პოტენციალის მქონე მიმართულებად მიაჩნევა. დღეს ვისაუბრებთ ფიროსმანიას შესახებ, რომლის ინსპირაცია გახდა ნიკო ფიროსმანის შემოქმედებაზე დაფუძნებული პროექტი, რაც ძალიან მასშტაბურია, მრავალ მიმართულებას მოიცავს და მთავარი ხაზი არის ნიკო ფიროსმანის შემოქმედების პოზიციონერებისათვის ხელშეწყობა ეროვნულ და საერთაშორისო დონეზე. ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ მაია ჯამბაზიშვილი, კულტურული პროექტების მენეჯერი. მოგესალმებით, მაია. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობათ თქვენი დროისთვის. წინა სტუმრობისას, როდესაც თქვენ ბრძანდებოდით ჩვენი გადაცემის სტუმარი, ვისაუბრეთ ასევე ძალიან საინტერესო პროექტის შესახებ. ეს იყო ფოტო გამოფენა საგანძური, რომელიც საქართველოს რეგიონებში მოგზაურობს და ძალიან დიდ მოწონებას იმსახურებს და გამოხმაურებას. დღეს უკვე ვსაუბრობთ პროექტის ფიროსმანიას შესახებ, რომ მოგვიყვეთ, რა გულისხმობს ეს პროექტი, რამდენი წელია რაც ახორციელებთ და აი ყველა დეტალი გვაინტერესებს, რაც უკავშირდება ამ პროექტს. რაც მიესალმები მაყურებელს, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. აი საგანძურით დაიწყე თქვენ საუბარი და გეტყვით, რომ თქვენთან სტუმრობის მერე გვაქვს ეს სიახლე, რომ ფოტოგამოფენა საგანძურმა გამოიმარჯვა კიდევ ერთხელ საგარეო საქმეთა სამინისტროს კონკურსში დიასპორული ინიციატივები და ამ წლის შემდგომაზე სექტემბრის თვეში საფრანგეთში, პარიზში იქნება წარმოდგენილი. ესე იგი ჩვენი წვლილიც არის ამ ყველაფერში. რა თქმა უნდა. და ძალიან გვიხარია. დიდი მადლობა. რაც შეეხება ფიროსმანიას, ესეც არის ჩემი კიდევ ერთი პროექტი, რომელსაც 2007 წლიდან ვახორციელებ ეროვნული მუზეუმის მხარდაჭერით. და ჩვენ ესეთი ჩანაფიქრი გვქონდა, რომ ანუ მოგვეფიქრებინა სხვადასხვა ალტერნატიული საშუალებები, როგორ გასულიყო მუზეუმიდან ეს ცოდნა, რაც მუზეუმში არის დავანებული ჩვენი ეროვნული კოლექციების სახით და საბოლოოდ ყველაზე დიდი ესე ვთქვათ მასშტაბური ღონისძიება, რაც გავაკეთეთ, იყო შარშან 2022 წელს დავაფუძნეთ სიღნაღში იგივე სახელწოდებით ფესტივალი ფიროსმანია სიღნაღში, რომელიც წელს უკვე მუნიციპალიტეტის მხარდაჭერით მეორედ გამართება, იმედი გვაქვს ესეც შემოდგომაზე მოხდება და რაც შეეხება აი ამ პროდუქციას, რომელიც აქ არის წარმოდგენილი, ეს გახლავთ აი ამ ჩვენი ესე ვთქვათ პროექტის და ამ დიდი მოძრაობის, რასაც გვინდა ძალიან რო ხელი შეუწყოთ, ერთ-ერთი ნაწილი. და აი თქვენ შემოქმედებითი წარმოება ახსენეთ და სწორედ იმისთვის, რომ ეს კულტურული მემკვიდრეობა და კოლექცია ფიროსმანის მაგალითად, რაც შეიძლება უფრო ეფექტურად და ხელშესახებად იყოს მის უნიკალურ. აი როგორი ხელშესახებია ეს ბაფთა მაგალითად. დიახ, ეს გახლავთ ჩვენი ერთ-ერთი გამორჩეული პროდუქტი, რომელზეც დიზაინერ თამუნას აუტაშულთან ერთად ვიმუშავეთ და მარგარიტას ვარდები. აი ეს სიყვარულის ინსპირაცია გახდა, სიყვარულის ისტორია გახდა ინსპირაცია ამ ვარდების შესაქმნელად. პროდუქციას რაც შეეხება
ხალოტონ მაია, საინტერესოა, რამდენი სახეობის პროდუქტია დღეს წარმოდგენილი ფიროსმანიის სახით? იცით, საინტერესოა, რომ ჩვენი, ესე ვთქვათ, გამიზნულად არ გვიმუშავია ამაზე. საქმე იმაშია, რომ აი ჩვენი პროექტის ფარგლებში, რომელიც ესეთი ფორმატია, რომ ქუჩაში ეწყობა ფიროსმანის შემოქმედებით ინსპირირებული გარემო, მისი პერსონაჟების ასლები, სხვადასხვა ნამუშევრების ასლებით და სხვადასხვა აქსესუარებით, ატრიბუტებით იქნება განწყობილება, ასე ვთქვათ, ფიროსმანის სამყარო ცოცხლდება ქუჩაში და აი ამ გარემოში ხდება მერე უფროსებისა და ბავშვებისათვის გათვალისწინებული ძალიან მრავალფეროვანი შემეცნებითი შემოქმედებითი აქტივობების ორგანიზება და დავათვალიერებინოს თან. კი ბატონო. ეს აქსესუარები ჩვენს მოყურებას აი ამ აქტივობების ორგანიზების დროს ჩვენი დამხმარე, ანუ ახალგაზრდებს ვიწევთ ხოლმე მოხალისეებად სამუშაოდ და მათთვის გამორჩეული, ესე ვთქვათ, სამოსის შესაქმნელად, აი 2020 წელს ჰქონდა თბილისის მერიის მხარდაჭერით ეს პროექტი და ძალიან ცნობილმა ხელოვანმა სიმონ მაჩაბელმა იმუშავა ამაზე და შეიქმნა, ეხა ამოვიღებ ხუთიდან, თუ შეიძლება, იმედია ცუდი იქნება, ესეთი მაისურები, დიახმეც ფიქრობ, რომ ძალიან ლამაზია და მართლაც სიმონ მაჩაბელის გემოვნება და ესე ვთქვათ, ხელი ეტყობა ამ ნამუშევარს. ეს იყო მაისურები, რომელიც პროექტის დამხმარე ახალგაზრდებისთვის, აკადემიის სტუდენტებისთვის იქნა შექმნილი და იმავე წელს თბილისის მერიას ჰქონდა კონკურსი შემოქმედებითი თბილისი, სადაც შევიტანე პროექტი და ეს ესე ვთქვათ, სამოსი ვაქციოთ უკვე პროდუქციად, რომელიც ხელმისაწვდომი არის მსურველებისათვის. წარმოდგენილია ეს პროდუქცია ეროვნული გალერეის მაღაზიაში, სამუზეუმო მაღაზიაში და ჩვენი ძალიან დიდი სურვილი იყო, რომ აი ძალიან მაღალი დონის ნამუშევრებით ყოფილიყო გადმოცემული ფიროსმანის შემოქმედება. თუმცა ბევრს გვინახავს ალბათ, რომ აი თუ კი ვინმეს რაიმეს გაკეთება მომდება, პირველ რიგში მეთეოზეს და ფიროსმანის სხვადასხვა პერსონაჟებს მიმართავენ ხოლმე. თუმცა აი ჩვენი მიზანი იყო, რომ ეხა შეიძლება ბევრს გაუკვირდეს კიდევაც აი შოთა რუსთაველის გამოსახულება, ანუ ისეთი გამოსახულებები გვინდოდა ყოფილიყო. რაც ნაკლებად არის ცნობილი. დიახ, რაც ნაკლებად არის ცნობილი და რაღაც შემეცნებითი ნაწილი ყოფილიყო ამაშიც ჩადებული. დაინტერესება რამდენად დიდია საზოგადოების მხრიდან და დღესაც აქვთ საშუალება ხო, რაც ახსენეთ? დიახ, კითხონ, ნახონ და ათვალიერონ, შეიძინონ იგივე. კი ბატონო, იცით, დაინტერესება ძალიან დიდია, თუმცა ჩვენ ვთქვით, რომ ანუ ადგილობრივი მომხმარებლისთვის ფასის მიხედვითაც ხელმისაწვდომობას შეუწყოთ ხელი იმით, რომ ონლაინ სივრცეში იყოს წარმოდგენილი ეს პროდუქტი და ონლაინ შეძენა შეძლონ, იმიტომ რომ მუზეუმის მაღაზიაში უფრო განსხვავებული პირობებია და ძირითადად ტურისტულ სეგმენტზე არის ის გათვლილი. რამდენად იცნობენ უცხოელი ტურისტები ნიკო ფიროსმანს და მის შემოქმედებას? იცით, მე რამდენჯერმე მითქვამს, რომ თითქმის ბავშვობის სტუდენტობიდან ვმუშაობ მუზეუმში და ხელოვნების მუზეუმი იყო ჩემი პირველი სამსახური, სადაც სწორედ იყო წარმოდგენილი ნიკო ფიროსმანის ყველაზე დიდი კოლექცია და სწორედ იმის გამო, რომ უცხოელები ძალიან კარგად იცნობენ და ძალიან მოსწონთ. ქართველებზე უკეთესად ხომ არა? იცით, აი ხანდახან მიზან მიმართულად მისანახავად იყვნენ ხოლმე ჩამოსული და როდესაც ვქმნიდით ამ პროდუქციას, ნამდვილად მინდოდა, ნუ რამდენადაც შემეძლო მაქსიმალურად კარგი შეფუთული ყოფილიყო ეს პროდუქცია და დავამზადეთ ესეთი პასპორტი ახლავს ყველა ჩვენს პროდუქტს. სწორედ, დიახ, 6 ენაზე არის. ანუ შეფუთვაზე განსაკუთრებულად იზრუნეთ და შევეცადეთ რამდენადაც შესაძლებელი იყო და ზუსტად იმის გამო, რომ აი ძალიან მინდოდა, რომ ყოფილიყო ამ პასპორტში წარმოდგენილი იაპონურ ენაზე ინფორმაცია, იმიტომ რომ ერთ-ერთი განსაკუთრებული დამთვალიერებლები ფიროსმანის შემოქმედების და დამფასებლები სწორედ იაპონელი მოგზაურები არიან და აი იაპონურის გარდა აქ არის ფრანგული, გერმანული, ინგლისური, ანუ სხვადასხვა ენაზე არის ინფორმაცია. აი ძალიან მაინტერესებს რა არის ამასად გამოიყურება, თუ შეიძლება რომ ესეც ვანახოთ. დიახ, აი ესეც ერთ-ერთი აქსესუ, ერთ-ერთი ფრაგმენტი უკვე რაც არის ფიროსმანის ცნობილი ნაწარმოებიდან დათვი მთვარიან ღამით. აი ესეც ჩემი აზრით უცბათვე არ არის საცნობი, თუ რომელი ნაწარმოების რომელი ფრაგმენტი არის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ აი ფიროსმანიას ჩვენ არ განვიხილავთ როგორც აი რაღაც
სუვენირების ბრენდს, ესე ვთქვათ, ეს არის მედიუმი, რომელიც აი ამ პროდუქტების საშუალებით ცოცხლდება და ხელმისაწვდომი ხდება კიდევ ერთხელ ვიტყვი ნებისმიერი ადამიანისათვის. ჩვენი ერთ-ერთი გამორჩეული პროდუქტი, აი სწორედ პირველი კოლექციიდან, რომელიც მე ის დახმარებით შევქმნით, არის წინსაფრები, მაგრამ მესამე ყუთსაც გიჩვენებთ, აქ რა არის? ეს არის წინსაფრები, ნახეთ, მხოლოდ პირველივე კოლექციაში იყო წარმოდგენილი ეს წინსაფრები, მაგრამ დიახ, მაისურები და წინსაფრები იყო ჩვენი პირველი კოლექციის ნაწილი და ძალიან მიხარია, რომ ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული პროდუქტია წინსაფარი. ძალიან გამორჩეული აღმოჩნდა მართლაც, მაგრამ სასიხარულო ჩემთვის პირადად არის ის, რომ არც ერთი ადამიანი, რომელიც ამას შეიძენს, ან აჩუქებენ ეს ასე შემდეგ, არ განიხილავს როგორც წინსაფარს, რომლითაც უბრალოდ სამზარეულოში შეიძლება ვიტრიალოთ. არამედ ეს არის აი ადამიანების ყოფის განუყოფელი ნაწილი, აი რაც ყოებას, გასტრონომიას უკავშირდება, აქსესუარი, რომლითაც მაგალითად შეიძლება განსაკუთრებულ სტუმრებს შეეგებონ, ან სადღესასწაულო დღეებში მოირგონ და ესე შემდეგ, და არ განიხილავენ მას როგორც თქვათ, უცბად გაიგეთო წინსაფარი და თქვათ დილის თავი. აი თქვენ აღნიშნეთ, რომ შემოქმედებით მეწარმოება არის ერთ-ერთი მიმართულება. აი სხვა მიმართულებებზეც რომ გითხრათ. რასაც გულისხმობს ფიროსმანია. შემოქმედებითი მეწარმეობა რეალურად ყველაფერს შეიძლება დავარქვათ, რასაც ფიროსმანია და მასთან დაკავშირებული ყველა განვითარება, ესე ვთქვათ, გულისხმობს, იმიტომ რომ სინამდვილეში შემოქმედებით მეწარმეობას ძალიან ფართო განმარტება აქვს და დღევანდელ განვითარებულ ქვეყანებში შემოქმედებითი მეწარმეობა ძალიან დიდ როლს თამაშობს ქვეყნის ეკონომიკის მშენებლობაში და მის, ესე ვთქვათ, შემდგომ განვითარებაში, იმიტომ რომ როგორც მიჩნეულია, შემოქმედებითი მეწარმეობა და მასთან დაკავშირებული პროფესიები არის ერთ-ერთი ყველაზე მეტად განვითარებადი და ისეთი, რომელიც მომავალშიც გამოიწვევს ადამიანების დასაქმებას, ანუ იმ მომავალში, როცა ადამიანის ჩანაცვლება, ვთქვათ, ტექნოლოგიები და ძალიან პერსპექტიული მიმართულება. დიახ, და მით უმეტეს, საქართველოს ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს ამ ხრივ განვითარებისთვის, თუნდაც მხოლოდ ეს თემა რო ავიღოთ, ფიროსმანის შემოქმედება, რაზეც მე პირადად მეორი წელია ვმუშაობ. აი ჩვენი საბოლოო მიზანი მაგალითად ამ პროექტზე მუშაობის არის საქართველოს მასშტაბით შევქმნათ ერთგვარი კულტურული მარშრუტი, რომელიც გაერთიანებს ყველა ლოკაციას, რომელიც ფიროსმანის შემოქმედებას ან მის ბიოგრაფიას უკავშირდება და წარმოიდგინეთ, ეს იქნება ერთიანი ჯაჭვი, აი მულტიფუნქციონალური პლატფორმა, ესე ვთქვათ, რომელიც ყველა იმ ლოკაციაზე, რომელიც რომ სადაც მოხდება მისი განვითარება, ადგილობრივ და გარეშე, ესე ვთქვათ, სტეიკჰოლდერებს მოიცავს და ექნება შესაძლებლობა იმისთვის, რომ აი ადგილობრივ მოცემულობაზე მორგებით განვითარდეს. აი მას სიღნაღი ვახსენე და სიღნაღში მაგალითად გვინდა შეიქმნას ისეთი გარემო, როცა ჩავდივართ სიღნაღში წელიწადის რომელიმე დროს მაგალითად პირველ ეტაპზე და მომავალში შეიძლება ეს მუდმივად იყოს და ხვდებით ფიროსმანის სამყაროში, მოგეხსენებათ ეს ქალაქი თავისი არქიტექტურით და გარდა ამისა აი ფიროსმანის ბიოგრაფიიდან გამომდინარე ძალიან კარგ პოტენციალს ქმნის იმისთვის, რომ სწორედ აქ მოხდეს ადამიანის, ესე ვთქვა, ძალიან უშუალო დაკავშირება ფიროსმანის შემოქმედებასთან. ელისაბედმაც ახსენა ჩვენი საუბრის დასაწყისში, რომ შემოქმედებით მეწარმეობა არის დღეს ერთ-ერთი პრესტიჟული დღევანდელ მსოფლიოში. საქართველოს მაგალითზე ამაზეც ვისაუბრეთ, თუმცა უფრო დეტალურად გვაინტერესებს თქვენგან, რამდენად დიდია ჩვენთან ეს პერსპექტივა და სამომავლოდ როგორ ფიქრობთ, რა უნდა დავისახოთ მიზნად, რა უნდა გქონდეს გეგმაში, რომ კიდევ უფრო მეტად განვავითაროთ ეს მიმართულება ჩვენი ქვეყნის რეალობაში? ჩემი აი ერთი როგორც ერთი კულტურის მენეჯერის აზრი არის ესეთი, რომ არსებობენ ქვეყნები, რომლებსაც აქვთ ძალიან დიდი, ვთქვათ, წიაღისეულის მარაგები და ესე შემდეგ. საქართველო არის ქვეყანა, რომელსაც აქვს უდიდესი მარაგი შემოქმედებითი მეწარმეობის განვითარებისთვის და ეს არის არამხოლოდ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, არამედ ეს ცოცხალი ტრადიციები და ცოცხალი შემოქმედებითი პროცესი და ძალიან დიდი შემოქმედებითი უნარები ჩვენს გარშემო მცხოვრები ადამიანების, რომლებიც აი კულტურულ მემკვიდრეობას და მთელ ამ პოტენციალს ძალიან ცოცხლად, ხელშესახებად და ჩვენი ქვეყნის განვითარებაში ინტეგრირებისთვის ფორმის მიმცემები არიან, ესე ვთქვათ. მაია, ბუნებრივია, რომ შემთხვევით არ დაინტერესდებოდით ნიკო ფიროსმანით და ალბათ განსაკუთრებით ძვირფასი არის ეს ხატვარი, მისი შემოქმედება და მისი ძალიან საინტერესო ამავდროულად
ტრაგიკული შეიძლება ითქვას ბიოგრაფია თქვენთვის. ანუ რას ნიშნავს თქვენთვის ნიკო ფიროსმანი და რატომ დაინტერესდა? ნამდვილად, თუმცა მე ყოველთვის იმის მომხრევა, რომ ჩვენი კომპეტენციის და ასე ვთქვათ პროფესიის ფარგლებში დავრჩეთ, მე არ გახლავართ არც ხელოვნება ცოდნი, არც მკვლევარი ფიროსმანის შემოქმედების ან ბიოგრაფიის. ჩემი პროფესია არის კულტურის მენეჯერი და მინდა რომ აი ჩემი პროფესია გულისხმობს იმას, რომ აი რასაც ხელოვნებათ მცოდნეები შეისწავლიან, რასაც ფიროსმანის ბიოგრაფიის მკვლევარები შეისწავლიან, ის ხელმისაწვდომი და ხელშესახები გავხადო ადამიანებისათვის. მედიაცია არის ჩემი მიმართულება და არა კვლევა ვთქვა. და არა ჩვეულებრივად გამოგდით, რომ აი თანამედროვე ტენდენციებს მოარგოთ ეს ყველაფერი და მიაწოდოთ ისე საზოგადოებას. თქვენი დრო იქნება ვთქვა განსაზღვრული და ძალიან მინდა მაყურებელს ვაჩვენო თქვენი საშუალებითაც თუ შეიძლება თქვენს წარმოგიდგენთ, იმიტომ რომ მე სხვა პროდუქციაზეც ვისაუბრებ. ჩვენი ერთ-ერთი, მე ვფიქრობ, საინტერესო და გამორჩეული მიმართულება არის პროდუქცია, რომელსაც ბავშვებისთვის ვქმნით. ეს არის მაგალითად სამაგიდე თამაში. თქვენ რაც გიკავიათ, ეს არის სანიშნეები. ყოველთვის ვცდილობთ ჩვენი თანამშრომლების, ჩვენი კონსულტანტების დახმარებით, რომ განსაკუთრებული დიზაინით წარმოვაჩინოთ ფიროსმანის შემოქმედება და თუ კადრი გადმოაჩენზე ვაჩვენებ აი ამ ჩვენს საკმაოდ ინოვაციურ პროდუქტსაც. ეს გახლავთ სამაგიდე თამაში უფროსებისა და ბავშვებისათვის. რა საინტერესო? დიახ, 24 ფიროსმანის ნამუშევრები, დიახ, არის წარმოდგენილი. 24, ოღონდ წყვილ-წყვილად არის და სულ 58 ესეთი ფიგურა არის. მსოფლიოში ცნობილი და აპრობირებული თამაში არის, რომელიც ავითარებს მეხსიერებას, კომუნიკაციის უნარებს, ასე და ესე შემდეგ, კონცენტრაციას და ესე შემდეგ და გარდა ამისა ძალიან კარგ ოჯახურ საურთიერთობას. აი როგორ მოუწყდეთ ინტერნეტს და ესე იგი სოციალურ ქსელებს. ერთ-ერთი ძალიან კარგი საშუალება. ესეთი თამაშები ზოგადად იქნება ხოლმე აი რაღაც ცხოველების თემაზე, სხვადასხვა საგნების თემაზე. ჩვენ კი ავირჩიოთ ფიროსმანის შემოქმედება და დაახლოებით ერთი წელი არაც ეს თამაში არსებობს და გვაქვს ისეთი გამოხმაურებები, რომ სამი წლიდან ბავშვები უკვე ყველა ნამუშევრებს დიახიცნობენ. ძალიან საინტერესო იქნება, როდესაც ნახავენ ამ გენიალურ ნახატებს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, რომ კარგი ხარისხით გამოგვიდის. დიდი მადლობა, წარმატებას ვისურვებთ. ისეთივე წარმატებული იქნება ეს პროექტი დაწყებული. როგორც თქვენი მეორე პროექტი, ფოტოგამოფენა საგანძური. მაყურებელს შევახსენოთ, ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო კულტურული პროექტების მენეჯერი მაია ჯამბაზიშვილი და ჩვენ საუბრობდით პროექტის ფიროსმანია შესახებ. ვაგრძელებთ გადაცემას დღეს ლეგენდარული რეზო გაბრიაძის დაბადების დღეა. რეჟისორი 87 წლის გახდებოდა. ნახოთ ვიდეო კოლაჟი და ერთად გავიხსენოთ რეზო გაბრიაძე. როცა სტაჟი ან ანგლიციის კითხულობ ყოველთვის ვიწყებ იმ თხოვნით, რომ ყველამ გაიხსენოს სად არის ის პროვოკაციული წერტილი და არაერთი ხშირად ბევრიც, საიდანაც ის იწყებს ხელოვნებაში ცხოვრებას. ხატავდით ჩემთვის, ცხოვრობდით ჯერ კარგახანს ერთ ოთახიანში. ერთ ოთახიანში, ვისაც უცხოვრია, მან იცის, რომ მუშობა გიწევს სამზარეულოში, ასეა დაწერილი შერეკილები და ბევრი სხვაფილი. სიყვარული. სიყვარულია მშობელი ოცნებისა. ოცნება აღვიძებს კაცთა მოდგმის მთლემარე გონებას. გონება აღძრავს ქმედებას. Плюс минус МЦ квадрат F пудзе в небатагаунис усасрубависа да шацмавили ауцилобависаган ჩამოდი ჩამოდი სიდა სიდა რომელი აბა იქიდან ჩამოდი რატო კეტო კეტო რომელი ჯო აბა ქედან ჩამოდი. ჩამოვარდები, კაცო, ჩამოვარდები, გესმის? მე მიყვარს უფრო ცოცხალი თეატრი. ბავშვი ის იყოს უფრო არა ისე სტატურად გაკეთებული, არა შეცნობებით, თუნდაც უხეში შეცნობებით, მაგრამ
ის რაღაცნაირად იმიტაცებს უამბიციოდ, ლამაზად, ლაღად ჩემ გონებას არ შეესაბამ, მაგრამ არც პრეტენზია აქვს ამის, მაგრამ ის კარგად აკეთებს ამას, ამას ფრედ ცოცხალი თეატრი. Сам сам агетев спектакль, мне ყველა მხრიდან აგეთებ მას, როგორც ხატვარი, ავტორი. ეჩაიდიქი წე. ხო, და აქ ვეღარ დავიჭირე ის კაცი, რომელსაც შეიძლება დავარქვა რეჟისორი. ერთად გეთდება და ამიტომ ძნელია აქ ჩემი ისა. რახან თანაც მე არ დამიდგე არასოდეს არავინ სხვა გარდა ჩემი ნაზარმოებისა. ამიტომ ამ თემას მანდა მეც ვერ შეხვდი როგორ ციტყვიან იმერეთში ლობიოს ჯამის დროს დღეს რაღაცა ლობიოს ვერ შეხვდია Каприядის თეატრში ახალი სპექტაკლის პრემიერა. რამონა ორი ორთქმავლის სიყვარულის ისტორია. ავტორი რეზო გაბრიელი. თეატრის სიმდილი არის მაშინ, როცა ორი მაყურებელი ერთმანეთს გადახედავენ. მაშინ კვდება სცენაზე მოქმედება. ეს აი, მაშინ ვერ ჩართეს ეს მაყურებელი, დაკარგულია ეს. ხანდახან კი ისიც მგონია, რომ ყველაფერი დანიშნული ჩემთვის ნიღაბია, გარდა რომ რამენად კინო თეატრი იმდენად რომ ვარჩინო ჩემი თავი მხატვარი. გავიხსენეთ გენიალური სცენარისტი, მხატვარი, თეატრისა და კინოს რეჟისორი ქართული კულტურის ძალიან დიდი მოღვაწე ზოგადად ბატონი რეზო გაბრიაძე, რომელსაც დღეს 87 წელი შეუცვლდება და რომელმაც დაგვიტოვა გენიალური თეატრი და ასევე უკვდავი შემოქმედება. ზუმართან ერთად ვაგრძელებთ გადაცემას ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის დირექტორის მოადგილე გიორგი გაბუნია გახლავთ ჩვენი სტუდიის სტუმარი. დიდი მადლობა გიორგი და დიდი მადლობა ხალხის მადლობა მოწვევისთვის. საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ დღეს გაცვლითი პროგრამა სალოცავო სკოლების როდის და სად გამართა პირველ რიგში ამ აქტივობით უკანასკნელი აქტივობით დავიწყოთ რომელიც პირველიდან 3 ივნისის ჩათვლით იყო სად გამართა და როგორი იყო დეტალებთან დაკავშირებით თქვენ რომ მეც გვეტყვით კი ბატონო აუცილებლად გეტყვით ესე იგი ძალიან საინტერესო პროექტი გამოვიდა პირველიდან 3 ივნისის ჩათვლით ლენტეხში დაუპატიჟეთ გორის და საჩხერის სალოცავო სკოლის მოსწავლეები ასევე სტუმრად იყვნენ თუში ბავშვებიც. თან საინტერესო ის იყო რომ ლენტეხის სალოცავო სკოლის მოსწავლეებმა უმასპინძლეს თავიანთ ოჯახებში ჩასულ სტუმრებს. რა თქმა უნდა თითეული დღე იყო ასე თქვა დატვირთული სხვადასხვა აქტივობებით, როგორც შემეცნებითი, გასართობი სპორტული აქტივობებით, ასევე ჩატარდა კონცერტი ადგილობრივი მოსახლეობისთვის
ძალიან საინტერესო იყო იმ თვალსაზრისით, რომ ბავშვებმა მოკლედ მთელ ლენტეხში დროშებით შემოიარეს, მოინახულეს სხვადასხვა საინტერესო ლოკაციები, მოგიხსენებათ ლენტეხი ერთ-ერთი ჩვენი საოცარი მხარე, ჩვენი ქვეყნის სავსე არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებით, ისტორიული თუ სხვადასხვა სახის საინტერესო ადგილებით. Ну, რაც შეიძლებოდა ამ სამი დღის განმავლობაში ჩვენ მაქსიმალურად საინტერესოთ, ასე ვთქვათ, საინტერესოთ. Да моестро კიდე ძვრავი აქტივობა სამი დღის განმავლობაში. Рад маунда. ეს არ არის პირველი პროექტი ჩვენ მანამდეც ვახორციელებდით მსგავს გასვლით პროგრამებს, თუმცა ეს ლენტეხის ასე ვთქვათ, ეს ლენტეხის პროექტი არის გარკვეულწილად საეტაპო მნიშვნელობის, იქიდან გამომდინარე, რომ ფიქრობ, რომ ეს ყოველწლიურ ხასიათს შეიძენს, ჩვენ ფიქრობთ, რომ არა მარტო ლენტეხი, არამედ სხვადასხვა ქალაქშიც გავმართოთ მსგავსი პროექტები. უნდა ითქვას, რომ წლევანდელი წელი ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრისთვის რეკორდულად აქტიურია, განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა სალოდბარო სკოლებს, რომელიც 30-ი გაქვს, ხო? 30 სალოდბარო სკოლა გვაქვს, სადაც არ არის ცოტა ნამდვილად. არ არის კი და სადაც 1000-ზე მეტი ბავშვი სწავლობს, 1080 ბავშვია ზუსტად, ცოტა გვაკლია რომ გახდეს 1000-ი და სადაც უფასოდ შეისწავლება ქართული ხალხური სიმღერა, გალობა, ასევე საკრა ხალხური საკრავები, ზოგიერთ სკოლაში ქორეოგრაფიაც მათ შორის. Да, салотпаро სკოლებმა შეიძინა სხვა ფუნქციაც, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ამ პროექტებით მარტო სიმღერაზე და გალობაზე კი არ გვაქვს აქცენტი, არამედ იმაზე, რომ ასე ვთქვათ, პატრიოტული გზნობები გავაღვიოთ ბავშვებში, გაიცნონ, ნახონ თავიანთი ქვეყანა. ასევე ამ ახალგაზრდებს შორის ურთიერთობები ყალიბდება, მეგობრობენ ისინი. ჩვენ შეგნებულად არ გავაკეთეთ აქცენტი იმაზე, რომ ბავშვები ჩასულიყვნენ სადმე სასტუმროში ან რაღაცა, ასე ვთქვათ, ერთად მოთავსებულიყვნენ, არამედ ოჯახებში გადავანაწილეთ. შემდგომში ეს ურთიერთობები, ასე ვთქვათ, თავის შედეგებს აუგეს და აქედან გამომდინარე, სალოდბარო სკოლებმა ამ მიმართულებით ძალიან ძალიან კარგი და დადებითი, ასე ვთქვათ, შედეგები მოგვიტანა. ასევე ივლისში ჩვენ გეგმავთ, რომ ასე ვთქვათ, ფესტივალი ჩავატაროთ მომავლის ხმები, რომელიც 16-დან 30 ივლისში ჩათვლით გამართება ანაკლიაში, როგორც შარშან, სადაც უკვე 18-დან 20 სალოდბარო სკოლა მიიღეს მონაწილეობას, ჯამში 400 ახალგაზრდა, ეს უკვე სხვა მასშტაბის პროექტია და ვფიქრობ, რომ სალოდბარო სკოლები ამ მიმართულებით თავის ასე ვთქვათ ღირსეულ სიტყვას იტყვის. Да, კონკრეტულად ამ პროექტს რაც ეხება, რომელი სკოლის ბავშვები იყვნენ ჩართულები, გასაგები რომ ლენტეხმა მასპინძლა, თუმცა საინტერესო არის რომელი სკოლიდან იყვნენ. საჩხერის და გორის სალოდბარო სკოლის ბავშვები იყვნენ, ასევე თუში ბავშვები, ჯამში 130 ახალგაზრდა იღებდა მონაწილეობას. ჩვენ ერთხმად შევთანხმდით, რომ ყოფილიყო ლენტეხის მუნიციპალიტეტი, ვინაიდან უნდა ითქვას, რომ ლენტეხის სალოდბარო სკოლა ერთ-ერთი საუკეთესო სკოლა 50 სალოდბარო სკოლას შორის. მე მახსოვს 2015 წელს, როდესაც ჩავედი ლენტეხში, მაშინ შევხვდი მაშინდელი საკრებულოს თავმჯდომარეს ბატონ მაიზერ ჩანგსელიანს და ჩვენ დაგვითმოფართი და რაც შეეძლო მაშინ მერიას ყველაფერი გააკეთა, მხარი დაგვიჭირა და მახსოვს რით დავიწყეთ, ნულიდან დავიწყეთ ფაქტიურად. ზურა ლიპარტელიანი, ჩვენი ლოტბარი, რომელიც არა ასე ვთქვათ, ხელმძღვანელობს ლენტეხის სალოდბარო სკოლას, მხოლოდ ერთი მოსწავლე ყავდა. დღეს ლენტეხის მუნიციპალიტეტში ჩვენ ყავს 75 ახალგაზრდა და ასევე კიდევ ერთი რაღაც მინდა ვთქვა, როდესაც ჩვენ სკოლების დაარსება ხდებოდა და ბატონი აზორი ერქომაიშვილის ხელმძღვანელობით, გიორგის ხელმძღვანელობით ჩვენ ამ პროექტს ხელი მოუკიდეთ, მაშინ თქვით, რომ ეს რთული საქმე იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ ერთი სკოლიდან ერთი ლოტბარი მაინც გამოვიდოდა, ჩავთვლიდით, რომ საქმე გაკეთებული იყო. მიზანი მიღწეული. მიზანი მიღწეული იყო. ამ შემთხვევაში ჩვენ ლენტეხთან დაკავშირებით ვიტყვი, რომ არა მარტო მივახციეთ ამ მიზანს, არამედ ასე ვთქვათ, ჩვენთვის ასე ვთქვათ, სასიამოვნოდ მოულოდნელი შედეგებიც მივიღეთ, იმიტომ რომ მაგალითად ლაშხეთში არის გუნდი ლენტეხში, სადაც ასევე 30 ახალგაზრდა დაახლოებით და ამ ლაშხეთის გუნდს ხელმძღვანელობს ჩვენი სალოდბარო სკოლა დამთავრებული, ასევე მინდა აღნიშნო ლიკა ლიპარტელიანი, რომელიც ჩვენი სალოდბარო სკოლის კურს დამთავრებულია და შემდგომში უკვე მას სწავლა განაგზო გიორგი მთაწმინდელის უმაღლეს სასწავლებელში, ის არის ანსამბლ ლალხორის ხელმძღვანელი და ანსამბლ ლალხორმა მოახერხა ის, რომ სულ მოკლე დროში ეროვნული ფესტივალის გამარჯვებულიც გახდა. აი ეს არის შედეგი ჩვენი ლენტეხის სალოდბარო სკოლის, რომელიც დაახლოებით 9-10 წელიწადში დაიდო და ვფიქრობ, რომ ეს
შედეგები იქნება შეუქცევადი ხასიათის. Არა მარტო ლენტეხთან მიმართებაში, არამედ სხვადასხვა სკოლასთან მიმართებაში. Ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ სკოლებში ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელიც თბილისიდან დადის, მაგალითად სამტრედიაში, აბაშაში, საჩხერეში, მათ შორის საჩხერის სკოლა, რომელიც გახლდათ ლენტეხში, ამ პროექტის მონაწილე, თბილისიდან დადიან ბიჭები. კვირაში ორჯერ, სამჯერ და მათი შრომა, მათი ღვაწლი ფასდაუდებელია და მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო თქვენი ეთერის მეშვეობით მათ, რომ ასეთ კარგ საქმეს აკეთებენ და უზარმაზარ სკოლები არის ძირითადად რეგიონებში, ხო? კი, რეგიონებში გვაქვს და მე მინდა კიდე თქვა ხაზგასმით, რომ ძალიან დიდია ადგილობრივი ხელისუფლებების, მერიების მხარდაჭერა ამ საკითხში, რომ არა მათი მხარდაჭერა სალოტპარო სკოლების დაარსება, მათი განვითარება განსაკუთრებით მგზელვადიან პერსპექტივაში არის ძალიან რთული, იმიტომ რომ ჩვენ ფოლკლორის ცენტრი ვართ, თბილისში ვართ და ძალიან ძნელია რომ ასე ვთქვათ ერთი ხელის პრინციპით ყველაფერი მართო, ამიტომ უფასოა თქვენ ზანეთ, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამაზე ნამდვილად აქცენტი რომ გავაკეთო დღეს. კი, კი, რა თქმა უნდა, უფასოა ჩვენთან სწავლა. გარდა ამისა 1100 ბავშვი თითქმის სწავლობს ჩვენ სალოტბარო სკოლებში. ეს ძალიან დიდი ციფრია. განსაკუთრებით ხალხური სიმღერის და შეიძლება ქორეოგრაფიაში ეს არ არის ასე ვთქვათ განსაკუთრებულად დიდი ციფრი, მაგრამ ხალხური სიმღერისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და სალოტბარო სკოლები თავისი შინაარსით, აი მე მინდა ეს განმარტო რომ ჩავიხედოთ შიგნით, ეს არის საბავშვო გუნდები რეალურად. ის რაც ბატონმა ანზორ ერქომაიშვილმა მართვეს სახით გააკეთა თბილისში 50 წლის წინ, იგივე კეთდება ახლა რეგიონებში, იგივე მართვები კეთდება მაგალითად ოზურგეთში, ბათუმში, ქობულეთში, ლენტეხში, ამბროლაურში, უმში და ასე შემდეგ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ აი ამ ასეთი პროგრამებით იგივე ლენტეხის გაცვლითი პროგრამა იქნება, ფესტივალები იქნება თუ სხვა, უზრუნველყოფთ იმას, რომ ამ ბავშვებს ჰქონდეთ საშუალება გააცნონ თავიანთი შემოქმედება ფართო საზოგადოებას, გამოვიდნენ სცენაზე და ასე შემდეგ. დიახ, გიორგი, მოსწავლეებს ეს რაოდენობა 1400 მოსწავლე რაც ახსენე, მოიტანა წლებმა, დასაბრუნებელია. დღევანდელი რეალობა როგორია, რამდენად დიდია დაინტერესება სალოტბარო სკოლების მიმართ და სურთ თუ არიან თუ არა მსურველები, მშობლები, რომ საკუთარი შვილები ამ სალოტბარო სკოლას მიაბარონ და თქვენ ასწავლოთ, მე გააკეთოთ თქვენი საქმე. სარდია დაინტერესება ნამდვილად. Ну, პანდემიამ თავისი როლი შეიტანა იმ თვალსაზრისით, რომ ერთი პერიოდი შემცირდა ბავშვთა რაოდენობა, მაგრამ უკვე ჩვენ გვაქვს ნამატი რამდენიმე სკოლაში, მუდმივად გვაქვს ბავშვთა მატება თითქმის ყველა სკოლაში, რაც ძალიან ძალიან სასიამოვნოა. რა თქმა უნდა, იქ არის გარკვეული პრობლემები, იქნება ეს ინფრასტრუქტურული თუ სხვადასხვა, მაგრამ ჩვენ მაინც ვახერხებთ იმას, რომ არა მარტო შევინარჩუნოთ ამ სკოლების რაოდენობა, არამედ გავზარდოთ, მაგალითად მიმდინარე წელს ჩვენ უკვე ქედაში ავამოქმედეთ აპრილიდან სალოტბარო სკოლა, ასევე გვეგმავთ ახმეტაშიც და ყაზბეგში გავხსენით ერთი თვის წინ. დიახ. იქაც მიმდინარეობს ახლა ბავშვთა მიღება, ამიტომ ეს რაოდენობა მუდმივად მზარდია. ასევე მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო საქართველოს კულტურის, სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროს, რო არა სამინისტროს ძალიან დიდი მხარდაჭერა. არა მარტო სალოტბარო სკოლებთან მიმართებაში, არამედ ამ პროგრამასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, იმ აქტივობებთან დაკავშირებით, რომელსაც ფოლკლორის ცენტრი ახორციელებს სალოტბარო სკოლის ფარგლებში, სკოლების ფარგლებში, სამინისტროს მხარდაჭერა არის ძალიან დიდი. რო არა მათი მხარდაჭერა, ჩვენ ეს საქმე ძალიან გაგვიჭირდება. ბატონ გიორგი, აი რა რესურსით ფუნქციონირებს ეს სალოტბარო სკოლები? თქვენ ბძანეთ, რომ ბევრი პედაგოგი თბილისში სიდან ჩადის და მართლა ძალიან დიდი საქმე ამ ხელაგზაზე, კვირაში ვთქვათ ორჯერ უწევთ შეიძლება ჩასვლა. აი ადგილობრივი რესურსი რამდენად არის ამის, რომ ვთქვათ ადგილზე ადამიანები დასაქმდნენ და ასწავლონ პედაგოგობა გასწიონ სკოლებში? ლოტბართა და რეგენტთა აბსოლუტური უმრავლესობა არის ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის თანამშრომელი, ჩვენ ვაფინანსებთ მათ. რა თქმა უნდა, ფართების გარკვეული ნაწილი არის ჩვენი, სადაც ფართი ჩვენი არ არის, ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის საფუძველზე მუნიციპალიტეტთან თანამშრომლობით, მათი მხარდაჭერით ჩვენ გვაქვს გარკვეული სივრცე დათმობილი, სადაც ტარდება სალოტბარო სკოლის გაკვეთილები. ამ ყველას იგეთის გარდა, რაზეც ახლა საუბრობთ, ბავშვები აკეთებენ კიდევ იმ საქმეს, უბრალოდ თქვენი სალოტბარო სკოლები აკეთებენ იმ საქმეს, რომ ბავშვები ეცნობიან საკუთარ ქვეყანას. ამ პროექტის ფარგლებში ნახეს ულამაზეს კუთხე სვანეთი და სამომავლოდაც კიდევ გაეცნობიან მთელ საქართველოს ალბათ, ხო? კიდევ ერთხელ, ასე ვთქვათ, შემაჯამებლად ჩვენი საუბრის ბოლოს,
Шево пасот гранули цели укое да ази гасаулели кидев дарченли нахевари цели цади ра элис саутпорос ролис мосаулебс дас нахавен ахалс да гансакутребулс. Როგორც თქვი, ესე იგი რეკორდულად აქტიური წელია, იმიტომ რომ იანვრიდან მაისის ჩათვლით თითქმის ყველა სკოლამ ჩაატარა კონცერტი, ან მიიღო მონაწილეობა ფესტივალზე, ან კონკურსში, ასევე ჩვენ პერიოდულად ვეპატიჟებით ხოლმე საუთპორო სკოლებს, როგორც ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის საკონცერტო დარბაზში, ასევე ოზურგეთის ფოლკლორის ცენტრის საკონცერტო დარბაზში და ისინი მართავენ კონცერტებს. Ასევე იგივე ლენტეხის პროგრამასთან დაკავშირებით მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ლენტეხის მერიას, იმიტომ რომ მათი ჩართულობა ძალიან დიდი იყო, მერი, მათი მოადგილეები, სამსახურის ხელმძღვანელები უშუალოდ იყვნენ ჩართული ამ პროექტის, ასე ვთქვათ, მიმდინარეობის დროს და ძალიან სასიამოვნო იყო მათთან თანამშრომლობა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი თანამშრომლობა ასევე პროდუქტიული იქნება მომავალშიც. ლენტეხის საუთპარო სკოლას რაც შეიძლება ჩვენ შარშან წლის ბოლოს დავამთავრეთ ჩვენი სივრცის რეაბილიტაცია, განახლებული სივრცეა, სადაც ახალგაზრდები უფრო ღირსეულ პირობებში მოახერხებენ რომ შეისწავლონ ქართული ხალხური სიმღერა და გალობა. ჩვენ ასევე ამბროლაურის მუნიციპალიტეტში ჩვენი საუთპარო სკოლის რეაბილიტაცია მოახერხეთ და წლის ბოლოს დასრულდა. ამიტომ ნელ-ნელა წინ მიდის საქმე და ვფიქრობთ რომ მომავალშიც უფრო საინტერესო სიახლეებს შეგავზებთ საზოგადოებას. თქვენ აღნიშნეთ რომ როდესაც ამ საქმეს ვიწყებით თო ბატონი ანზორი, ბატონი გიორგი ამბობდნენ რომ ერთი ლოდბარიც რომ მაინც გამოვიდეს თითო სკოლიდან უკვე საქმეა და უკვე ძალიან დიდი შედეგია, თუმცა ძალიან დიდი ეროვნული საქმეა ის რომ ამდენი ბავშვი ეზიარება ქართულ ფოლკლორს, რა თქმა უნდა, პოლიფონიას, ქართულ და ესეთ ეროვნულ საქმეს რომ აკეთებ, ძალიან დიდი მადლობა ამ ამ დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. შეახსენეთ მაყურებელს, ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის დირექტორის მოადგილე გიორგი გაბუნია იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი. ვაგრძელებთ გადაცემას, სიუჟეტ შემოგთავაზებთ. საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ორგანიზებით გამართული საღამოები გრძელდება, რომელიც უწმინდესსა და უნეტარეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის საიუბილეო თარიღებს ეძღვნება. საღამო ამჯერად მარაბდის გმირებსა და ცხრა ძმა ხერხეულიძის თემას მიეძღვნა. შეგვიძლია ვნახოთ ახლა ეს სიუჟეტი და უფრო ვცლად შევიტყოთ თუ როგორ ჩაიარა ამ ღონისძიება. ამაოდ უხმობთ პატრონებს. უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის საიუბილეო თარიღებისადმი მიძღვნილი ღონისძიებათა ციკლი გრძელდება. მორიგი საღამო ამჯერად საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ნინოს სახელობის მართლმადიდებლურ სკოლაში გაიმართა. ცხრა დარახტული ვისია. დაწრიალებენ, დაძრწიან ქაფმორეული ლაშებით. ხედრებო, ასე უხმერთო. ღონისძიებაზე ორგანიზატორებმა რეჟისორ გოგა თავაძის სპექტაკლი სახელწოდებით „მარაბდის გმირები და ცხრა ძმა ხერხეულიძე“ წარმოადგინეს. სკოლის მოსწავლეებისათვის სცენაზე გაცოცხლებული სიუჟეტები მარაბდის ბრძოლაში ქვეყნისათვის დაღუპულ გმირების ხსოვნას მიეძღვნა. თვითონ თავის მაგალითით ამხნევებდა მებრძოლს. ისიც მოკლულ იქნა ბრძოლის ველზე. რამნაირი მაგალითები ბევრია ჩვენს ისტორიაში. ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი დღევანდელიდან მოზართაობასთან შეხება და წმინდანის როგორც მოვლენის მათენაზე მიტანას ძალიან დიდი სიფრთხილე და ძალიან დიდი სიბრძნე ჭირდება. ამიტომ უწმინდესის მიმართ მიზღვნილი ღონისძიებები გრძელდება, სხვადასხვა მიმართულებით ვითარდება, იცით რომ სასწავლო დაწესებულ უმაღლეს სასწავლო დაწესებულებებში შევედით და საკმაოდ კარგი გამოხმაურება აქვს, კიდევ გეგმავთ მაგ მიმართულებით განვითარებას, თუმცა აი დღევანდელი დღე ჩვენთვის ერთგვარი გამოწვევა იყო და ვეცადეთ რომ მოზართაობას ბავშვებს მათ ენაზე აუხსენით ის მნიშვნელოვანი შტრიხები, რაც წმინდანის ცხოვრებაში იყო და პიესამ ასე ვთქვათ გააცოცხლა მათთვის და მათ ფასეულობა და სისტემაში შეიტანა ის მნიშვნელოვანი ადგილები წმინდანის ცხოვრებიდან. ეს ყველაფერი ჩვენ სკოლებში, განსაკუთრებით საპატრიარქოს სკოლებში, ყველაფერი ხდება საგაკვეთილო პროცესში, მაგრამ ეს წარმოდგენილი სცენაზე მაინც სულ სხვა არის და მე ვფიქრობ, რომ ეს აუცილებლად უნდა გაგრძელდეს წმინდანების შესახებ. ბავშვები სხვანაირად აღიქვამენ ამ ყველაფერს, მიუხედავად საგაკვეთილო პროცესში გადაცემული ცოდნისა. ჩვენ წარმოადგენთ თეატრალიზებული წარმოგენა ხერხეულძეებზე. ისტორიული ფაქტია მოგეხსენებათ და რა თქმა უნდა ეს ახალგაზრდათაობას აუცილებლად უნდა გადავცეთ. მოგეხსენებათ კიდევ ერთი ფაქტი, რომ წელს არის პატრიარქის საიუბილეო წელი, რომელთანაც დაკავშირებით ზუსტად ეს ხორციელდება არამარტო სკოლებში, არამედ უნივერსიტეტებში, ეკლესია, ჯარი და ასე შემდეგ. რა ვიცი, ჩვენი ხრივ მსახიობები ვიღებთ მონაწილეობას. ეს ჩვენი მარცხი იყო თუ გამარჯვება?
არაბთის ბრძოლის ისტორიას სამუდამოდ შემორჩენ გულთებული ქართველები. ცხრაზმა ხელყეულზე მათი დედა და და საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ნინოს სახელობის მართლმადიდებლური სკოლის მოსწავლეებისთვის ღონისძიება შთამბეჭდავი და საინტერესო იყო. როგორც აღნიშნეს, მნიშვნელოვანია სკოლებში საქართველოს ისტორიის თემაზე და ქვეყნისთვის თავდადებულ გმირებზე ბევრი შემეცნებითი წარმოდგენა გაიმართოს. დღევანდელი ღონისძიება იყო სპექტაკლი ცხრა ძმა ხერხეულიძეზე და საკმაოდ ემოციურად დატვირთული სპექტაკლი იყო. განსაკუთრებით გამოვყოფთ იმას, რომ აი პატარებს ვისთვისაც უფრო მოსაწყენია რაღაც ინფორმაციის წიგნიდან მიღება და ასე შემდეგ, ეს უფრო სანახაობრივი იქნებოდა, უფრო საინტერესო იქნებოდა და ჩემი აზრით ხშირად უნდა იმართებოდეს ასეთი სპექტაკლები, განსაკუთრებით პატარა ბავშვებისთვის ძალიან საინტერესოა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს სპექტაკლი და ჩემს ხშირად უნდა იმართებოდეს, რადგან ვინც არ სწავლობს, ან შეიძლება არ იცის შეერ, იმას კარგი იქნება და თუ ამ სახით მაინც გაიგებს და ისწავლის ამ საკითხს, კარგი იქნება მისთვის. ეს სპექტაკლი იყო ცხრა ძმა ხერხეულიძეზე, ძალიან ინფორმაციის შემცველი იყო. საკმაოდ ბევრი რამ ვისწავლე მეც, მიუხედავად იმისა, რომ შეხება მქონია ამ ისტორიასთან, ისტორიულ ფაქტებთან და ძალიან კარგი შესაძლებლობა არის ჩემი აზრით პატარებისთვის, რომ ასეთი სპექტაკლებით ისწავლონ ისტორია. რაც მომეწონა არის ის, რომ პატარებმა უკეთესად გაიგეს, რა თქმა უნდა ჩვენს გავლილი ქონდა ეს სხვადასხვა საგნებში, მაგალითად ისტორიაში და ქართულში, თუმცა ეს იყო ხუმრობანარევი სპექტაკლი, რაც ჩვენთვის რა თქმა უნდა იყო საინტერესო და ამ თაობისთვისაც ფიქრობენ ბევრი ასეთი სპექტაკლი არის აუცილებელი და ბევრად უფრო მარტივი და ადვილი გასაგები იქნება, ვიდრე ჩვენით წაკითხული. დადგმა ეთხებოდა მარაბდის ბრძოლას, ისტორიული ფაქტები იყო მოყვანილი წყაროებიდან და საბოლოო ჯამში იმის თქმა შემიძლია, რომ ესეთი დადგმები ხშირად უნდა ჩატარდეს სხვადასხვა სკოლებში, რადგან აუცილებელია ინფორმაციის ამგზით მიწოდება. პროექტი საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ორგანიზებითა და კულტურულ საგანმანათლებლო ორგანიზაცია იცანის ერთობლივი ძალისხმევით იმართება. 1975 წელს მარაბდის შესასვლელთან აღმართეს ცხრა ძმის მემორიალი, საშიაჭრის სამი სვეტი, ცხრა შედუღაბებული ხმის გამოსახულებით. ვახსოვდეს მარაბდა. ეს სამაყო და დაუვიწყარი სიტყვები საქართველოში თაობიდან თაობებს გადაეცემ. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას, ვინც შემოგვიერთდით და გვიყურებთ. ვაგრძელებთ გადაცემას საინტერესო თემით. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტური კაპელის ხელმძღვანელი ბატონი ლაშა მიროტაძე არის ჩვენთან ერთად, ჩვენი სტუმარი, ასევე მასთან ერთად მარიამ გოლიაძე, კაპელის გუნდის წევრი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა და მადლობა მოწვევისთვის. მინდა მაყურებელს უთხრა, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტურმა კაპელამ გაიმარჯვა ერთ-ერთ ძალიან მასშტაბურ საერთაშორისო საგუნდო კონკურსზე, რომელსაც ჰქვია მუნდუს კანტას 2023 გრან-პრის ფლობელი გახდა, ასევე ლაშა დასახელდა საუკეთესო დირიჟორად, ასევე არის სხვა წარმატებებიც, სხვა ჯილდოებიც, რომლის შესახებაც აუცილებლად ვისაუბრებთ. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ, ეს ძალიან დიდი წარმატება, 7 წელია რაც არსებობს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის კაპელა და არაერთი წარმატება გქონიათ, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვფიქრობთ, რომ გითხრათ რა მასშტაბის კონკურსი არის საუბარი. ვიცით, რომ ორ ტურად წარიმართა და ასევე პირველ ტურში გახდით ოქროს მედლის მფლობელი. აი ამ ყველაფერზე დეტალებზე უკვე თქვენგან მოვისმენთ. კი ბატონო, მოგესალმებით. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისათვის და ყურადღებისთვის, რაც გამოიჩინა თქვენმა ტელევიზიამ და თქვენ. დიდი მადლობა ამისთვის. კონკურსი ჩატარდა უკვე 19-ეთ, ეს იყო 19-ე კონკურსი. როგორც ბრძანეთ, წარიმართა კონკურსი ორ ტურად. დიახ. პირველ ტურში მეორე ტური განისაზღვრება პირველ ტურის შედეგებით. ანუ პირველ ტურში ჩვენ მოვახერხეთ ოქროს მედლის აღება, ანუ პირველი ადგილის დაკავება და შესაბამისად ამ ქულით და ამ მედლით ჩვენ ავტომატურად მოხვდით მეორე ტურში. მეორე ტურში გადავიდა 4 გუნდი, 4 წარმატებული გუნდი, ასე ვთქვათ, უმაღლეს ქულებით და ამ 4 გუნდში მოვახერხეთ ჩვენ გრან-პრის მოპოვება. ამ კონკურსში მონაწილეობას იღებდნენ გუნდები ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ისრაელიდან, ლატვიიდან, ჩეხეთიდან, პოლონეთიდან, რამდენიმე გუნდი იყო, ასევე მექსიკიდან იყო ერთი გუნდი წარმოდგენილი და ჩვენთვის ძალიან დიდი ბედნიერება და უდიდესი სიხარული იყო ასეთ გუნდებში, ასეთ დიდ კონკურენციაში ამხელა წარმატების მიღწევა. დიახ, მარიამს ვკითხოთ, როგორი გამოცდილებაა ეს თქვენთვის და რას ნიშნავს ეს გამარჯვება და ეს წარმატება?
Ანუ პირველ რიგში უნდა აღნიშნო რომ ეს იყო უდიდესი სიხარული მთელი გუნდისთვის და გუნდის თითოეული წევრისთვის და ეს იყო უდიდესი გამოცდილება თითოეული ჩვენთაგანისთვის, იმიტომ რომ კონკურენცია როგორც ლაშამახსენა იყო უაღრესად დიდი და მაღალი დონის. და როდესაც ჩვენ მოვახერხეთ და მოვიპოვეთ გამარჯვება ამ გუნდებს შორის და ამ ხალხო კონკურენცია შორის, ეს იყო ჩვენთვის ძალიან მოულოდნელი, ძალიან სასიხარულო და ემოციებით სავსე. ანუ ვერაფერს ვერ შევადარებდი აი მთელი ერთი კვირის წინ დაუბრუნდით დაახლოებით ამ კონკურსიდან და ყველა თითოეული წევრი უდიდეს ემოციებში ვართ და ლაშა როგორც ახსენე ყოველწლიურია ეს კონკურსი და თუ ქონდა მიღებული საქართველოს წარმომადგენლები თუ იყვნენ ამ კონკურსზე ნაყოფიან სამომავლოდაც შესაძლებელია თუ არა აი თქვენ მოიგეთ წელს მომდევნო წლებშიც მიიღოთ მონაწილეობა ამ კონკურსში. კი, რა თქმა უნდა, შესაძლებელია საქართველოსდან როგორც ვიცი ჯერჯერობით ამ კონკურსზე არც ერთ გუნდი არ ყოფილა, ჩვენ ვიყავით პირველები. და რა თქმა უნდა, კონკურსი ღია არის. Ну, შესაბამისად, ჩვენ გადავაგზავნეთ ვიდეოები, ჩვენ ჩანაწერები მოისმინეს და ამის შემდეგ მოგვიდა ჩვენ თანხმობა, რომ მიიღო კონკურსში მონაწილეობა. Ну, ნებისმიერ შეუძლია მონაწილეობის მიღება შესაბამისი ეტაპების გავლის შემდეგ. შეიძლება ითქვას, რომ ასე კარგად არიცოდნენ საქართველოს კულტურის შესახებ. ზოგადად ევროპაში ნაკლებად იციან, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან დიდი საგუნომოსკის კულტურა გვაქვს, ძალიან დიდი. მაგრამ ისე რომ კონკრეტულად გუნდი ჩავიდეს და თვითონ გუნდი ნახონ ადგილზე მოისმინონ, ესეთ შემთხვევები ძალიან ცოტა არის სამწუხაროდ. დიახ, რაც შეეხება პროგრამას, თქვათ ეს წინასწარ იყო განსაზღვრული რა პროგრამი წარსდგებოდით, თუ თქვენ შეგეძლოთ რომ თქვენით აგერჩიათ, რას შეასრულებდით? პროგრამა ერთადერთი მოთხოვნა იყო კონკურსისგან რომ უნდა ყოფილიყო ერთი ნაწარმოები ან ორი ნაწარმოები იმ ქვეყნიდან რომელ ქვეყანასაც წარმოადგენს გუნდი, დანარჩენი ნაწარმოებები უკვე საკუთარი გემოვნებით ასე ვთქვათ, მაგრამ იქ განსაზრული იყო ნაწარმოების სირთულე. ჩვენ მინდა აღვნიშნო რომ ჩვენი ქართული ნაწარმოებებიდან ორი ნომერი გქონდა ჩვენი საგუნდო მუსიკის დიდოსტატის იოსებ კეჭაყმაძის ორი ნაწარმოები გქონდა, ეს იყო ნეტავი გულო ოხერო და კეკელჯან, რომელიც არის ძველი თბილისის სიმღერებიდან ციკლიდან ერთ-ერთი ნაწილი. და როგორ მიიღო მსმენელმა და მაყურებელმა? საცრემა იყო. ანუ ეს არის ორი ესეთი ნაწარმოები, რომელსაც მოაქვს უდიდესი ენერგია. და არ არიან მიჩვეულები ეს უცხოელი მსმენელი ასეთ რამეს და სრული აღფრთოვანებით შეხვდნენ და უდიდესი ოვაციებით. დავიმსახურეთ ყველა კონკურსანტისგან, ასე რომ ვთქვათ, და არჩეულებრივი იყო. დიახ, ქართული კომპოზიტორების შესახებაც ნაკლებად აქვთ ალბათ ხომ წარმოდგენა? Ну, იციან, იოსებ კეჭაყმაძე ყოველ შემთხვევაში იმხელა ფიგურა არის, რომ უკვე მუსიკალურ ევროპაში, ევროპაში ნამდვილად ბევრმა ქვეყანამ და ბევრმა დირიჟორმა და ასე ვთქვათ, შემსრულებელმა იცის კეჭაყმაძე, მაგრამ ასე მასიურად და ფართოდ სამწუხაროდ და ჯერჯერობით არ არის გავრცელებული ევროპაში ჩვენი საგუნდო ხელოვნება. დიახ. ასევე დასახელდით საუკეთესო დირიჟორად. ამის შესახებ რომ გითხრათ, როგორ ხდებოდა შეფასება, ვთქვათ, ეს ჟიურის მხრიდან იყო თუ მაყურებელთა სიმპათიის დამსახურებით თუ აი როგორ ესე თქვა ინტერესი? როგორც მარიამ ახსენა, ესეც ერთ-ერთი მოულოდნელობა იყო ჩემთვის პირადად, მაგრამ ეს იყო ჟიურის სრულფასოვანი გადაწყვეტილება. ჟიური შედგებოდა 5 წევრისგან და ხმები ისე გადანაწილდა, რომ უმეტესი ხმები, ასე ვთქვათ, 50%-ზე მეტი. ყველა შესაძლო ჯილდო, რაც კი შეიძლება ყოფილიყო წელს კონკურსზე, წარმოიდგინეთ თქვენ გონი ხო? შეიძლება ითქვას, რომ და რაც შეეხება კაპელის ისტორიას, ესეც რომ მოახსენოთ ჩვენს მაყურებელს, როდის შეიქმნა და წლების მიხედვით რომ გავიხსენოთ ის თქვენი თითოეული წარმატება, რასაც დღემდე მიაღწიეთ. მოკლედ ვიტყვი, სანამ დავიწყებ ამაზე საუბარს, კაპელა დღეს რომ რაღაც ამ ეტაპზე ვართ, ძალიან დიდი დამსახურება არის ეს ჩვენი უნივერსიტეტის, რომ წავედით ამ კონკურსზე და ჩავედით, ну, ძალიან დიდი ფინანსური დახმარება გაგვიწია ჩვენმა უნივერსიტეტმა, რისთვისაც მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო კულტურისა და სპორტის დეპარტამენტს და ასევე მთლიანად უნივერსიტეტს. რაც შეეხება ჩვენს ისტორიას, 2015 წელს დაფუძნდა კაპელა, მაგრამ 2 წლის განმავლობაში მხოლოდ გოგონები მღეროდნენ ამ კაპელაში. შემდეგ გახდა კაპელამ ამიტომ დაერქვა, რომ გახდა შერეული გუნდი და რაოდენობა გაიზარდა. ყველაზე დიდი წარმატება, ასე ვთქვათ, საერთაშორისო წარმატება 2019 წელს ჰქონდა, სადაც საბერძნეთში ვიყავით და აქაც შევძელით გრან-პრის მოპოვება კონკურსზე. ასევე აქტიურად ვიღეთ მონაწილეობას საქართველოს შიგნით
დაგეგმილ ყველა საგუნდო ღონისძიებაში, ეს არის ბავშვთა და ახალგაზრდული კოლექტივების ეროვნული კონკურსი, სადაც გვაქვს 6-ჯერ ოქროს მედალი მოპოვებული, მე მაქვს ერთხელ საუკეთესო დირიჟორის ნომინაცია მიღებული. ასევე ვიღებთ თბილისის საერთაშორისო საგუნდო მუსიკის ფესტივალში მონაწილეობა ძალიან აქტიურად. ასევე გვაქვს მონაწილეობა მიღებული და პირველი ადგილი დავიკავეთ ოთარ თაქთაქიშვილის სახელობის საერთაშორისო კონკურსზე. და რა თქმა უნდა, აქტიურად ვარ ჩართული შიდა საუნივერსიტეტო ღონისძიებებშიც და არა მარტო უნივერსიტეტში, არამედ უნივერსიტეტის გარეთ. მარიამ, თქვენ რამდენი ხანია რაც ხართ კაპელის წევრი და რას ნიშნავს თქვენთვის ეს სტუდენტური კაპელა? კაპელის წევრი ვარ დაახლოებით მე-6 წელია. ანუ თითქმის დაარსების დღიდან. დიახ, დაარსების დღიდან. და წარმატება გაქვს გაზიარებული, მოკლედ კაპელას. კი ბატონო, ასე შეიძლება ითქვას და ეს არის ჩემთვის სახლი, სულიერი საზრდო, იმიტომ რომ ძალიან დაკავებული გრაფიკი მაქვს, როგორც მოგეხსენებათ, არ ვართ პროფესიონალი მომღერლები, ანუ გვაქვს სხვა პროფესია და ვართ ჩემი პროფესიით დაკავებული, მაგრამ ყოველთვის ძებნი დროს რომ მოვიდე კაპელაზე და მივიღო ის დიდი სიამოვნება, რასაც ჩვენი ერთად სიმღერა ქვია. ეს არის მართლა უდიდესი სულიერი საზრდო ჩემთვის. დიახ, ალბათ ბევრი შრომა გიწევთ ამ წარმატებას წინ უძღვის. ყოველთვის ბევრი რეპეტიცია, შრომა, ისე არ მოდის. გამარჯობა და წარმატება. როგორც ბავშვების მხრიდან, ისე ჩემი მხრიდან, იმიტომ რომ ეს ორმხრივი პროცესი არის, ძალიან ორმხრივი პროცესი არის, ანუ ორივე მხარე აქტიურად უნდა იყოს ჩართული, რომ რაღაცა კონკრეტულ შედეგზე გავიდეთ. მარიამ ახსენა, რომ კაპელაში არაპროფესიონალი მომღერლები მღერიან, ანუ შეიძლება უნივერსიტეტის სტუდენტები არიან, რომლებიც არიან ზოგი არქეოლოგია, ზოგი ბიოლოგია და ასე შემდეგ, ანუ მათი პროფესია არ არის მუსიკა. მაგრამ ჩვენ ერთობლივი ძალებით ვახერხებთ იმას, რომ დავდოთ ასე თუ ისე კარგი შედეგები, ვაგრძელებთ ყოველთვის ზრდას, განვითარებას და ნუ მადლობა ღმერთს, შედეგის სახეზე არის. კიდევ ერთ მნიშვნელოვან თემას გვინდა რომ შევეხოთ, თუმცა მანამდე არ გვინდა გამოგვრჩეს რომელიმე პრიზი, რომელიც თქვენ წამოიღეთ ამ ძალიან მნიშვნელოვანი კონკურსიდან. ესე იგი, გრან-პრის ფლობელები ხართ, ოქროს მედლის ფლობელები ხართ, საუკეთესო დირიჟორად დასახელდით და კიდევ არის რამდენიმე მნიშვნელოვანი მომენტი, რაზეც გვინდა რომ თქვენ ისაუბროთ. ასე თქვა, ფესტივალმა თავის გვერდზე დადო ყველა შემსრულებლის თითო ვიდეო, სადაც Facebook-ის საშუალებით ხმები უნდა დაეგროვებინა ყველა გუნდს და ნუ უპირობოთ ერთპიროვნულად მოახერხეთ ამ ნომინაციაში გამარჯვება, ანუ ხალხის სიმპათია. და ასევე ერთ-ერთი პოლონური კოსმეტიკური ბრენდი არის, რომელიც ასე თქვა თანამშრომლობს ამ კონკურსთან და მათი ასე თქვა ჯილდოც მივიღეთ, მათი სიმპათია, მათი რჩეული გუნდი გავხდით ჩვენ. დიახ. ეს კონკურსი ჩატარდა ქალაქ სოპოტში, რომელიც დანსკთან ახლოს, ხო? კი, კი, დანსკს ეკუთვნის ფაქტობრივად აგერეთ ქალაქი. დიახ. და ის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, თქვენ ბრძანდებით სიონის საპატრიარქო ტაძრის მგალობელი. ვაშა და ამ თემაზე მინდა გკითხოთ, რას ნიშნავს თქვენთვის თბილისის სიონის საპატრიარქო ტაძარში გალობა და იქ მსახურებაში მონაწილეობა? სიონის საპატრიარქო ტაძარში ვარ მე 2009 წლიდან და არ ვიცი, არ შემიძლია ესე ვილაპარაკო რას ნიშნავს და რას მაძლევს, მაგრამ ის რომ სიონის გარეშე და ამ გუნდის გარეშე და ზოგადად სიონი არის, არ ვიცი, ძალიან დიდი გადატრიალება და ძალიან დიდი გავლენა იქონია ჩემზე ამ ტაძარში მოხვედრა, მამა გიორგი ზვიადაძესთან ურთიერთობა პირველ რიგში და ძალიან ბედნიერი ვარ და მადლობა ღმერთს, რომ მე მაქვს პატივი და საშუალება, რომ სიონის ტაძრის საპატრიარქო გუნდში ვგალობდე. გარდა თქვა სულიერებისა და სულიერების კუთხით ცხადია ბევრ ამას გაძლევთ, აი როგორც შემოქმედ, როგორც ხელოვანს, ზოგადად ქართული ხალხური სიმღერა და ქართული საეკლესიო გალობა, ეს არის ასე ვთქვათ სოფლიო მასშტაბის, ჩემი აზრით, ამას ძალიან ხმამაღლა და ყარად ვიტყვი. ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ეს საერთოდ სხვა განზომილება არის, აკადემიური მუსიკა სხვა არის და ხალხური სიმღერა და ჩვენი ქართული გალობა საერთოდ სხვა მასშტაბი არის და არ არსებობს ალბათ ქართველი იყო, შემოქმედი იყო, ხელოვანი იყო და გვერდია უარო ამ ორ უდიდეს საგანძურს, რასაც ქართული ხალხური სიმღერა და გალობა ქვია. ძალიან დიდია. და სამომავლო გეგმებზეც კითხავთ რამდენიმე სიტყვით, რაც შეეხება უკვე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტურ კაპელას. რა გეგმები გაქვთ? ალბათ კიდევ გაქვთ თქვა კონკურსები, ფესტივალები, გეგმები? გეგმა ყოველთვის ერთია. გეგმა გვაქვს ჩვენ წინსულის, რომ
უფრო დახვეწოთ ჩვენი შემოქმედება, ჩვენი პროფესიონალიზმი, ჩვენი ჟღერადობა. ეს უწყვეტი განვითარება არის. აქ სადმე თუ გაჩერდი უკან სულას ნიშნავს. და რა თქმა უნდა, ჩვენ ვაპირებთ შემოდგომას, რომ უკვე ჩავწეროთ დისკი, სადაც უკვე ჩვენი შემოქმედებიდან რამდენიმე საუკეთესო ნიმუში ამოვირჩევა. და ასე ვაპირებთ, რომ გავმართოთ სოლო კონცერტი, ალბათ უკვე გაზაფხულზე. ეს ორი უახლოესი გეგმა ასეთი არის ჩვენ. ძალიან დიდი მადლობა. უღმესი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ და შევახსენებთ მაყურებლებს, ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტური კაპელის ხელმძღვანელი ლაშა მიროტაძე და მარიამ გოლიაძე, კაპელის წევრი. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გეგინემსი წვერიძე და მე ელისაბედ აბულაძე უძღვებოდით დღევანდელ გადაცემას. დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ. დიდობიანი და წარმატებულ დღეს გისურვებთ. დაგემშვიდობებით. ნახვამდის.